Gira mala una de los músicas, fecha gira mala. Chemila para aquí, Smith. Teléfono, sí, imagen. Imagen tú, Smith. Vamos a echarme la para aquí, si se sabe hacer. Mazza. Mazza de más y me una cama o tú decías, no, mazza de. No hay mazza de más y me. Y mara, echarme la para aquí, aún no me dio, decías. Y mara, Sergos, mira, pega luego, te bajo el link, chama, que gana, por favor. Y venga todo. Ah, me tu la para cometer si es esa esa ámbito de los otros. Está el línea y mi gata, una gama de cosas por la pelea. Chemich ma tu ismis. Telefon shigiara, saitse tu ismis is rakuya. Imis khma. Imis. Eteris ma tu ismis, saitse. Moitsa. Da, 1 1 2. Kho. Akha saitse khma gesmis. Kho. Ugdi. Σάιτσε, ίντερνετ, ήταν χμά, γεσμίς, χμά, χμά. Σάρτε, μην σάιτ. Ada sayt verus mena khma ari tu ara. Gaşe evi maça de. Sayt tu ari khma imis khma. Shumi. Aha. Hay maşin serko sana. Bir tane link Sergos'u iç.
არის, ახლა არის ლინია ინი ჩართული. მარტო ეს არის დატოვებული, ჩართული. ახლა აღარ უნდა იყოს, მაგ ძველი იქნება. მარტო ის მაგ დატოვებული ლინია ინი უყურებს. ახლა ის მაგ სამიდან დაუწია, ეკრანს უყურებ, ახლა შენ არა. დააბატა. ა? Thank you.
Σούπα να χε. Thank you.
მოგესალმებით ბატონებო. დათვაბაში დისახელობის სტადიონზე საქართველოს ჩემპიონატის მორიგი ტურის შეხვედრა. თეთრი ფორმით მოასპარეზე მასპინძლები. ზესტაფონი მასპინძლობს ბათუმის დინამოს. ესა 24 ჩემპიონატის მე-14 ტურის შეხვედრა. ამ მატჩით პირველი ეტაპი საქართველოს ჩემპიონატისა ზესტაფონში სრულდება. უშუალო მეტოქეები პირისპირდებიან ერთმანეთს, ამდენად ძალიან მნიშვნელოვანი მატჩია. ახლა სწრაფად მოგახსენებთ გუნდების შემადგენლობას. სტუმრები: ბათუმის დინამო, კასიცავს მიხეილ ალავიძე, ნომერი 99 ანზორ სუხიაშვილი, ნომერი 88 ბორის მახარაძე გუნდის კაპიტანი, ნომერი 4 ბადრი ტატუნაშვილი, ნომერი 8 თეიმურაზ შონია, ნომერი 6 გელა გოგიტიძე, ნომერი 7 ირაკლი ჩირიკაშვილი, ნომერი 17 ბექა ჭყუასელი, ნომერი 14 გიორგი ბერიაშვილი, ნომერი 31 დიმიტრი ტატანაშვილი და ნომერი 16 ნიკამ გელაძე. ბათუმის დინამოს მთავარი მწვრთნელი ლევან ხომერიკი. საფეხბურთო კლუბის ზესტაფონი კარსიცავს ბოიან პავლოვიჩი, ნომერი 6 თედო გრიგალაშვილი, ნომერი 2 გიორგი ხიდეშელი, ნომერი 25 რენე ფერეირა, ნომერი 88 მალხაზ გაგოშიძე, ნომერი 14 ლევან შარიკაძე, ნომერი 77 ლაშა გვალია, ნომერი 70 ვახტანგ ჭანტურიშვილი, ნომერი 80 ავთო ენდელაძე, ნომერი 10 გიორგი ილურიძე და ნომერი 11 ჯაბა დვალი. ზესტაფონელთა მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე. უტევენ ახლა ზესტაფონელები საჯერზე, შემდეგ მოგახსენებთ. აი დვალი საკმაოდ მდგომარეობა შეიძლება კარში დარტყმა, ხელზე მოხვდა, ჩემის აზრით დარტყმა ვერ დაარტყა შარიკაძემ და დარტყმა კარიდან. ლევანთან შეხვედრას ჯის ეროვნული კატეგორიის არბიტრი გოგაკი კაჩეიშვილი ქუთაისიდან, ასისტენტები ფიფას ასისტენტი დავით ჩიგოგიძე სამტრედია და ეროვნული კატეგორიის ასისტენტი გიორგი ელიკაშვილი თბილისი. სადარეგო არბიტრი პირველი კატეგორიის არბიტრი ბორის გლიშუკი. ესა ასე ვთქვათ ოფიციალური მონაცემები ამ შეხვედრისა. ახლა კი მიუყვეთ თამაშის მსვლელობას. რა შეიძლება იმ ეპიზოდს, რომელიც ჩვენ ნახეთ, შეიძლება შეეხო ბურთი ბათუმელ მცველს ხელზე, მაგრამ ესეთი სიტუაცია იყო, წაქცეული ფეხბურთელს მოხვდა ბურთი ხელზე და საჭმა ჩათვალა, რომ ბურთმა მოძებნა ხელი და არა ხელმა ბურთი, და ამიტომ პენალტი არ დაენიშნა და აუტი კი ნამდვილად ზესტაფონელებს უნდა მოეწოდებინა. პირდაპირ ჩვენ წვერწინ მოხვდა ეს ამბავი, ბურთი მოხვდა ბათუმელთა 99 ნომერ ანზორ სუხიაშვილს და ისე გავიდა აუტში, თუმცა საჭმა ლაინსმენმა არ დააფიქსირა ეს და აუტი მოატორეს ბათუმელებმა. ახლა კი მიუყვეთ როგორ განვითარდება მოვლენა მარცხენა ფრიდან. გაგოშიძია, შემდეგ ენდელაძე, ისევ გაგოშიძე, კარგად გაითამაშა კომბინაცია ზესტაფონელმა, ჩვენმა ნახევარ ჩვენმა, შემდეგ გაგოშიძემ ასწია და კუთხური პირველი კუთხურის გამანდელ შეხვედრაში საყურის გამოთქვამს ილურიძე ცოტა დააგვიანა გაგოშიძემ ჩაწოდება და კუთხურს მარცხენა ფრიდან ვახტანგ ჭანტურიშვილი მოაქვს. განლაგების შესახებ გეტყვით თამაშის მსვლელობისას, ზესტაფონელთა დაცვის ხაზში ცენტრი არიან ხიდაშელი და ფერეირა, მარცხნივ გაგოშიძე, მარჯვნივ თედო გრიგალაშვილი. ახლა ბურთი ჭანტურიშვილია, ასწია, გამოიტანეს მცველებმა და კონჩეტევა სიწყებენ ბათუმელები, თუმცა ენდელაძეს მოხვდა ეს ბურთი და აუტი ბათუმის დინამომ უნდა მოაწოდოს. დიახ, დაცვის ცენტრი ზესტაფონის ასე გამოიყურება. რაც შეეხება შუა ხაზს, ორი საყვდენია შარიკაძე და გვალია და მათ გვერდით უფრო მარჯვნივ ითამაშებს ჭანტურიშვილი, ხოლო მარცხენა ნახევარმცველის ფუნქციას დღეს ავთო ენდელაძე შეასრულებს. მიხეილ სარდალიშვილი დისკვალიფიცირებულია დღეს, ვერ ღებულობს მონაწილეობა შეხვედრაში და ამიტომ აი ეს ცვლილება მოხდა წინა შეხვედრასთან შედარებით ზესტაფონელთა შემადგენლობაში. გვალია ბათუმელებს ჩამოყვა მცირერიცხოვანი ჯგუფი გულშემატკივრებისა, რომლებიც ამხნევებენ თავის გუნდს. გუნდები ერთმანეთთან ახლოს არიან, ბათუმელებს 20 ქულა, ზესტაფონს 18 და დღევანდელ შეხვედრაში გამარჯვების შემთხვევაში გაუსწრებს ბათუმის დინამოს. და თუ მოვლენები კარგად განვითარდა ზესტაფონელებისათვის სასურველად და დღეს მატჩი მოიგეთ, მაშინ მეხუთე ადგილით შეიძლება მეხუთე ადგილზეც გადავინაცვლოთ. ბოიან პავლოვიჩი ბურთით. რაც ეხება ბათუმელთა განლაგებას,
თავდასხმაზე არაფერი მიხვამ შესაძლებელთა თავდასხმაზე წინ ჯაბადვალია და მის ოდნა უკან თამაშობს დღეს ილურიზე აი ახლა მან მიიღო ბურთი შემდეგ ავთუენდელაძეს გადააწოდა ენდელაძემ 100-ია საჯარიმოში და შვენივრად ითამაშა იქ ბორის მახარაძემ რომელმაც ჩაჭრა ბურთი რომ თორემ ჯაბადვალი ელოდა ამ ბურთს და ფიფათ შეიძლება შექმნილიყო შესაძლებელში გადაუგებლად წვიმს ხელ საღამოს შემდეგ თუმცა მინდორი ნორმალურ მდგომარეობაშია ოდნა იგრძნობა რომ ასე ვთქვათ ეჯარიმა თეიმბრაშონია და ჯარიმდა მოედნის ცენტრში ეხოდნა იგრძნობა აქა-იქ რომ ვთქვათ ასეთი თავშმაწვის შემდეგ დრენაჟმა ბოლომდე შეიძლება ვერ გაატარა წალი მაგრამ თამაში შეიძლება კი არა და კარ მდგომარეობაშია მოედანი შეიძლება ითქვას ასეთ კლიმატურ პირობებში ჯარიმა იყო მე მგონი ხიდაშელზე დიახ დააფიქსირა კიკაჩეიშვილმა სიტყვიერი შენიშვნით შემოიფარგლა გუნდის კაპიტანი ბორის მახარაძე დაცვის ცენტრში თამაშობს მარცხენა მცველია ანზორ სუხიაშვილი შეიძლება დაშკარად შანსეს ახლა ჭანტურიშვილი უტევს მარცხენა და ილურიძე ჭანტურიძეს გადააწოდა ჭანტურიშვილი უკაცრავად 100-ია ჭანტურიშვილმა და მეკარე ალავიძე გაუვარდა მურთი ხელიდან მაგრამ მეკარის მოედანში მოხდა შეჯახება ჯაბადვალთან აქი მეკარე ხელშეუხებელია ჯარიმდება დვალი და ჯარიმას საკუთარი საჯარიმოდან დაარტყამენ ფათუმელები ალბათ თავად ალავიძე გააკეთებს ამას ფათუმელებს გამოკვეთილი თავდამსხმელი ყავთ დიმიტრი ტატანაშვილი რა თქმა უნდა რომელიც ზესტაფონელებისათვის უცხო არაა ის თამაშობდა ამ გუნდში სეზონის დასაწყისისთვის ხიდაშელი და ტატანაშვილი ხიდაშელმა აჯობა და აუტი ბადრი ტეტუნაშვილი გახლავთ მარჯვენა მცველი და მე-16 ნომერი ნიკამ გელაძე თამაშობს მეორე ცენტრალურ მცველს აი ესეთია განლაგება მოკლედ ტეტუნაშვილი გელაძე მახარაძე და სუხიაშვილი ასეთია დაცვის ხაზი ბათუმის დინამოსი საყდენს თამაშობს მე-6 ნომერი გელა გიტიძე მარცხენა ნახევარ მცველია ბექაჭკუასელი ახლა ისევ ზესტაფონი უტევს კარგად თამაშა ჭანტურიშვილმა გაგოშიძე ჩაერთო შეცდა მარტივ სიტუაციაში და კონჩეტევა თუ გამოვიდა ბათუმელებს ტატანაშვილი მარტოა უკან დააბრუნა ბურთი შემდეგ შარიკაძეს გასცენ დარტყმა ხიდეშელს მოხვდა ბურთი და გავიდა აუტზე ირაკლი ჩირიკაშვილი ატანაშვილი იყო იქ ფლანგზე და კუთხური პირველი კუთხური ზესტაფონელთა კარში კართან კუთხურს ირაკლი ჩირიკაშვილი ჩაადგეს ასეთ ამინჩი სტანდარტები საფათოა მithumedes როდესაც მოწინააღმდეგის გუნდში დიმიტრი ტატანაშვილი თამაშობს რომელიც თავით თამაშის ოსტატია ნახოთ დიდი ზალები თუტებს ბათუმის დინამო გამოიტანა ფედო გრიგალაშვილმა ბურთი და აუტი სუხიაშვილი მოაწყვის ამ აუტს ალბათ. არა. ბექაჭკუასელი. და არა, სუხიაშვილი ბოლოს მაინც სუხიაშვილს დაუტოვეს ფლანგის წელს. ხელი გაიჩერა ბურთი აშკარად. ახლა გიორგი ბერიაშვილი თუმცა საკმაოდ ჩათვალა რომ ეს არ იყო ხელი თამაში შემდეგ რენე ფერეირამ ჩადგა корпуსი და დარტყმა კარიდან გვალია შარიკაძე ხიდეშელი პავლოვიჩი აგეთ მარჯვნივ ჭანტურიშვილია და დვალი ორივე პირველი კარგად თამაშობს ჭანტურიშვილმა შემდეგ გადაცემაა საჭირო ენდელაძე საჯარიმო მოედნის მისადგომებთან 100-ია შემდეგ ილურიძე და ალავიძე მითამაშა წინვალეთ იხსნა ახლა კარი აშკარა გოლისაგან თუმცა ზესტაფონელთა შეტევა გრძელდება ჭანტურიშვილი ჩართო თედო გრიგალაშვილი ისევ ჭანტურიშვილი
შარიკაძე ჯობდა გაეტარებინა ალბათ, თუმცა მაინც მივიდა ბურთი გაგოშიძემდე. გაგოშიძე მასწია, გამოიტანეს ქართველმა მცველებმა, შემდეგ გოგიტიძე კარგად გასცა შარიკაძეს. შემდეგ კეთუნაშვილი და ბოლოს აუტი. გაგოშიძე, ილურიძე, შარიკაძე, აქეთ თედო გრიგალაშვილი იყო გარ პოზიციაში, არა უკან რენე ფერეირა, ხიდეშელი, დვალი, გაგოშიძე, ხიდეშელი, შარიკაძე, რენე, ჭანტურიშვილი, იურიძე სხვა მიმართულებით გაიქცა, ბოლოს ისევ ფერეირას მიუვიდა ბურთი. გაგოშიძე, ვალია, კარგად გაატარა იქ ენდელაძემ, შემდეგ მიიღო საპასუხო გადაცემა თითქოს, მაგრამ არა დაასნეს მას მცველებმა, მოიგერიეს პატანაშვილი და ხიდაშელი, აჯობა ხიდაშელმა, ხიდაშელი კარგად თამაშობს, გიორგი ხიდაშელი, შემდეგ ლევან შარიკაძე, თედო გრიგალაშვილი, ვალია, გრიგალაშვილი, ჭანტურიშვილი, ჭანტურიშვილი მარჯვენა ნახევარმცველის პოზიციაზეა დღეს, ცენტრში გვალია და შარიკაძე არიან, სწორედ გვალიას ჰქონდა ბურთი, შემდეგ ენდელაძე, ძალიან მარტივ სიტუაციაში დაკარგა ფაუთ ენდელაძემ ბურთი და კონჩეტევას იწყებენ, ჩირიკაშვილს ჰქონდა ბურთი, გაგზავნა პატანაშვილის მისამართით, ხიდეშელი და ბოიან პავლოვიჩი, დარტყმა კარიდან არ შეეხო ბურთს პავლოვიჩი, გამოწია ხელი, გაატარა და დარტყმა კარიდან. ჯერ აპირებდა აღებას ბურთისას, მაგრამ მე დაინახა რომ შეიძლება გასრიალებოდა ხელიდან ბურთი და კუთხური ყოფილიყო, ამიტომ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. თედო გრიგალაშვილი, რენე ფერეირა, ვალია, ხიდეშელი, არაზუსტი გადაცემა, ბურთს მახარაძე ეუფლება, ხიდეშელი და ტატანაშვილი, უკვე მერამდენე თუგებს ხიდეშელი ბრძოლას ტატანაშვილს, თუმცა აქ საყდენებმა დააგვიანეს და კონჩეტევა გოგიტიძე, არა უკაცრავად ეს გიორგი ბერიაშვილი იყო, დაარტყა, თუმცა ძალიან არაზუსტად. აგოშიძე, აუტი, აუტიდან აქვს, იურიძე, ვალია, კარგი გადაცემა, ჭანტურიშვილი, არ არის თამაშგარი მდგომარეობა, მასწია ჭანტურიშვილმა, ვალი, დარტყმა და აცდა ბურთი კარსახლა, გადარჩა ბათუმის დინამო აშკარა გოლს, იურიძე უკვე უძლური იყო, უკაცრავად ალავიძე უკვე უძლური იყო ვალის დარტყმის შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ბურთი კარში არ წავიდა, უდნა ვაცდა ბათუმელთა კარს და ეს უკვე მეორე ძალიან სახიფათო მომენტი, რომელიც შექმნეს ზესტაფონელებმა ამასობაში. მეცამეტე წუთი დაიწყო, შეგახსენებთ რომ რეპორტაჟი ორგანიზებულია საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრესსამსახურის მიერ, ინტერნეტ უზრუნველყოფა კომპანია Airmax-ის, მადლობა კომპანიას, და ვაგრძელებთ რეპორტაჟს. ხიდეშელი, უკაცრავად ეს გაგოშიძე იყო, აუჩი გადააგდო ბურთი, პეტუნაშვილი, სუხიაშვილს აძლევდა, მაგრამ ძალიან ცუდად, აუტი, ჭანტურიშვილი მიემართება აუტის მოსაწოდებლად, ვალი, შარიკაძე, ინგურიძე, ვალი, კარგი გადაცემა აუტელაძისა, კარგად დაეუფლა ბურთს ჭანტურიშვილი, ვალი, შარიკაძე, შეიძლება აქედან დარტყმას, არა გადაიტანა თამაში მარცხნივ, ვალია შევიდა საჯარიმო მოედანზე, არა ვერ შეძლო ამის გაკეთება, თუმცა ბურთი შეინარჩუნა და ისევ მასა აქვს. რენე ფერეირა, თედო გრიგალაშვილი, შარიკაძე, ჭანტურიშვილი ყველაზე აქტიურია ზესტაფონელთა რიგებში, მარჯვენა მხრიდან გამუდმებით უტევს, ვერ მისცა ახლა ზუსტი პასი გვალიამ, შემდეგ ფერეირა მითამაშა ძალიან კარგად, თუმცა მაინც ბათუმელები დაეუფლნენ ამ ბურთს, მახარაძე, არაზუსტი გადაცემა, აუტი გრიგალაშვილი.
ძალიან კარგი ტემპია. Ну, сила ехала. Умудрауот ведь гачердები, მაგრამ ფაქტია რომ კარგ ტემპში მიმდინარეობს შეხვედრა. დვალი ერთი შეხები ცდილობდა ენდელაძის ჩართვა შეტევაში არ გამოუვიდა და მეკარე მიხეილ ალავიძია ბურთით. ერთ ეპიზოდში აშკარად იხსნა საკუთარი კარი. შეჯერობით სრულ სათამაშო და ტერიტორიულ უპირატესობას ფლობს ზესტაფონი, მაგრამ სამწუხაროდ ეს გოლში არ აისახა. რენე პავლოვიჩი ხირეშელი მიუვა ბურთი ილურიძეს, შეჩერდა, თავად დაიძრა, შემდეგ დვალს გადააწოდა არაზუსტად. ჯობდა ალბათ იქვე ენდელაძესთან გაეთამაშებინა, მაგრამ არჩევის მიცემა ტრიბუნიდან ადვილია. ალავიძე ჩუდად დაარტყა, გვალიას მიუვიდა, შემდეგ შარიქაძე, ჭანტურიშვილი ჩართო მარჯვენა ფრთიდან, თავად დაიძრა ჭანტურიშვილი ცენტრისაკენ, შემდეგ დვალი, ვერ მისცა პასი, დაიკარგა ბურთი. აჯობა ათლეტურ ბრძოლაში თედორე გალაშვილმა მეტოქეს, შემდეგ ილურიძე საკიბატონ მდგომარეობა, წაიქცა მარტივ სიტუაციაში არ იყო იქ თამაშის წესის დარღვევა, ანიშნებს გიკაჩეიშვილი. გაგოშიძე დვალი ცდილობდა შეეცვალა ბურთისთვის მიმართულება, არ გამოუვიდა დარტყმა გარიდან. მიხეილ ალავიძე გიორგი ტატანაშვილი კი მოიგო, მაგრამ დიმიტრი ტატანაშვილი მოიგო ბრძოლა, შემდეგ კიდე შელმა ვერ ითამაშა ყველა ზუსტად და ბათუმელთა იერიში გრძელდება. გიორგი ბერიაშვილს ჰქონდა ბურთი, ჩართეს აქ შეტევაში მე-17 ნომრით მოთამაშე ჭკუასელი, ჭკუასელმა დაკარგა, თუმცა შემდეგ სუხიაშვილი დაეუფლა, დაიძრა სუხიაშვილი თავად, გაცდა ორ მეტოქეს რენე ფერეირასაც თითქოს და გაცდენოდა, მაგრამ კარგად ითამაშა ბრაზილიელმა ლეგიონერმა. დვალი თავად დაიძრა ჯაბადვალი, აქეთ ჭანტურიშვილია, მიიღო ჭანტურიშვილმა ბურთი. ჯარიმა სუხი არა ეს მახარაძე დაჯარიმდა ჭანტურიშვილთან ორთა ბრძოლაში, სწრაფად გაითამაშეს ისევ ჭანტურიშვილი. გვალია იურიძე იყო გარკვეულ პოზიციაში, არა ჩართეს გაგოშიძე, მიიღო გაგოშიძემ დვალი, გაგოშიძე ცენტრში ხიდეშელს, ჭანტურიშვილის მისამართით. ძალიან ძლიერი იყო ეს გადაცემა, ვერ დაეწია ჭანტურიშვილი, გადაწყვეტილება კარგი იყო, მაგრამ შესრულება არ გამოვიდა ისეთი როგორიც უნდოდა ზესტაფონის გულშემატკივრებს. ნოლით ნოლი მეთრამეტე წუთი მილია, ხიდეშელმა კვლავ მოიგო საჰაერო ბრძოლა, ერთ-ერთი გამორჩეულია დღეს ხიდეშელი ზესტაფონელთა რიგებში, ძალიან სტაბილურად თამაშობს. აქ ილურიძე ისარგებლა მცველების შეცნობით, თუმცა მახარაძემ დააზვია პარტნიორები და ბოლოს ჭკუასელი არ იყო თამაშგარე, ბერიაშვილი და რენე ფერეირა. გაცდა ფერეირას ძალიან ტექნიკურად, შემდეგ გადაცემა და არის 1-0 გოგიტიძემ გახსნა ანგარიში. არა ეს თეიმურას შონია გახლავთ მერვე ნომერი. ზესტაფონის ფრანში ბურთი ვერა თეიმურას შონი ნომერია. პირველად დაარტყეს ზესტაფონელთა კარში ბათუმელებმა და გაიხსნა ანგარიში. რენე ფერეირას შეცდომა ძალიან უხეში გაატარა პარტნიორი, იქ დაზღვევაზეც არავინ ითამაშა და ანგარიში გაიხსნა 1-0 იგებს ბათუმის დინამო. ეს მოხდა მე-20 წუთზე. შარიქაძე ენდელაძე შეიძლება თავად წავიდეს, დაიძრა ჩართო შეტევაში გვალია,
გვალიამ დაარტყა, მოხდა მეტოქეს ჭანტურიშვილმა ვეღარ მიუსვა ამბურს, თუმცა აუტი სესტაფონმა უნდა მოაწოდოს. თედო გრიგალაშვილი გვალია ჭანტურიშვილი გვალია ჯარიმა იყო საკიპატო თამაშა გვალიამ და გიგაჩეიშვილმა დააფიქსირა თამაში წესების დარღვევა. Михаил Алавидзе, Махарадзе. Атанашвилма Моиго, Шемдек Фидешели, Кагошидзе. Моигериацин, Маграмик Петунашвилия, да болос аут. Шарикадзе. Рене Перейра. ჭანტურიშვილი დვალი გვალია არაზუსტი გადაცემა და მეკარე ალავიძე. ამჯერად გურს ეუფლება თედო გრიგალაშვილი პავლოვიჩი ილურიძე ვერმის დაბურს. Შემდეგ თედო გრიგალაშვილი სუსტად თამაშობს და ლავერიაშვილი ჯარიმა გვალია და ჯარიმა და საკიპატო საჯარიმოს დაარტყამენ ბათუმელი ფეხბურთელები. გურთან ჭკუასელია ბექა ჭკუასელი დიდი ძალებით უტევს ბათუმი და მთელი გუნდით თავს იცავს ესტაფონი. ყველა ფეხბურთელი ზესტაფონელთა საჯარიმო მოედანზეა და გვალია მის მისადგომებთან. ასწიეს დარტყმა ატანაშვილი, არა ეს პეტუნაშვილმა მოიგო თავით, მოუგო თედო გრიგალაშვილს ბრძოლა და ვერ მოახვედრა კარში. აი ძალიან მწვავე კონჩეტევებს ახორციელებენ ბათუმელები, უბრალოდ კონჩეტევებს არა, იმ შეტევებს რომელსაც ახორციელებენ მწვავე გამოდის. კონჩეტევა მას არ ერქვა, ახლა წნარი შეტევა იყო, მაგრამ მაინც ხიფათ შეიქმნა. მახარაძე ართვა ჭანტურიშვილმა, თუმცა მახარაძემ ბოლომდე იბრძოლა. ჭკუასელი გვალია შარიკაძე არ გადგას და ვერ მისცა პასი, თუმცა ბურთით ისევ შარიკაძეა. შემდეგ ილურიძე არაზუსტი გადაცემა ენდელაძესაც გაიცა ბურთი, გაგოშიძე თუ მიუსწრებს ამ ბურთს. მიუსწრო კარგად თამაშა იქ ენდელაძემ, არ მისცა საშუალება მეტოქეს ბურთთან მისვლისა და წესის დარღვევით მოახდინა ბლოკირება მეტოქის წესის დაცვით, ასე ვთქვათ. ალავი უკაცრავად გვალია და გოგიტიძე იგერიებს კუთხურზე. მორიგი კუთხური წავიდნენ ცენტრალური მცველები, წავიდა თედო გრიგალაშვილი, რომელიც თავით კარგად თამაშობს საჯარიმოში. უკან რჩებიან შარიკაძე და გაგოშიძე და ყოველთვის ცენტრში დგას გიორგი ბერიაშვილი. ნახოთ გაითამაშეს ილური გვალია და არტყა ძალიან ახლო მანძილიდან, ძალიან დიდხანს იფიქრა და კუთხური შეიძლებოდა ახლა ანგარიშის გათანაბრება. ოდნავ დააგვიანა გვალიამ, კვლავ გაითამაშეს ესტაპონელებმა. გვალია სუდად ჩააწოდეს, გურდაეუფლა ენდელაძე და არტყა კვლავ მცველებს მოხვდათ და კონჩეტევა ატანაშვილი ბერიაშვილი და აი კონჩეტევა ბერიაშვილი მის წინ გაგოშიძია. ჩამოვიდა ფერეირაც, ოდნავ დააგვიანა ბერიაშვილმა და სტრაფი კონჩეტევა არ გამოვიდა, თუმცა შეტევა მაინც გრძელდება. დარტყმა და ატანაშვილმა გაუშვა ახლა ანგარიშის გაზდის კარგი შესაძლებლობა შონიას გადაცემის შემდეგ. გაგოშიძე გვალია დვალის მისამართით ძალიან დვალისთვის უნდოდა და მისამართით არ იყო, ამას არ ქვია მისამართი გაკეთებული გადაცემა, უმისამართო გადაცემა უფრო ერქვა.
კვალია. იბრძოლა ბოლომდე, შემდეგ გურც პეტუნაშვილი ეუფლება. კიდე შელმა მოიგო ბრძოლა, ფერეირა, ისევ ფერეირა, გაგოშიძე, კვალია. ჭანტურიშვილი თვარცები გადავიდა მარცხენა ფრთაზე, გაცვალეს ადგილები მანდა ენდელაძემ. ფედო გრიგალაშვილი ჩაერთო შეტევაში, შეიძლება წინსვლა, გადააწოდა ენდელაძეს და ჯარიმა. სუხიაშვილი დაჯარიმდა და ჯარიმას ავთო ენდელაძე დაარტყამს იმ ადგილიდან, საიდანაც მიადიდებს გოგა კიტაჩეიშვილი, ქუთაისელი არბიტრი. სასტვენის გარეშე არ დაარტყაო. ავთო ენდელაძე ურტყამს ჯარიმას, კარისკენ მოჭრის მარცხენა ფეხით ალბათ და იქ იბრძოლებენ ზესტაფონელები ამბურთისათვის. აი ასიას დარტყმა არის! მაშასე ანგარიში გათანაბრდა გიორგი ილურიძემ თავით. შვენივრად გადაგზავნა ბურთი მეტოქის კარში ავთო ენდელაძის გადაცემით და კონჩეტევას იწყებს ზესტაფონი, თუმცა არ გამოუვიდა. მოედის ცენტრია ბურთი. ჩუასელი, მისი ფედო გრიგალაშვილია, კარგად ითამაშა. შემდეგ გვალია. ენდელაძე დაიძრა იქ მარცხნივ, არა ცენტრი შარიქაძე. შემდეგ გვალია, ხიდეშელი, გვალია, ხიდეშელი. ცუდი პასი იყო და მეკარე ალავიძე. ოცდა მეშვიდე წუთი მიმდინარეობს მატჩისა, პირველი ნახევრისა უპროსწორად. ანგარიში 1-1-ა. საკმაოდ სანახაობრივი გაძაბული მატჩია, უნდა გითხრათ. ტემპიც კარგია, საქართველოს პირველობის პირობაზე ასეთი თამაშები სამწუხაროდ ძალიან ცოტაა. რაღაც საქართველოს პირველობა ახსენეთ, მინდა გითხრათ, რომ ეს ამ ეტაპის ბოლო შეხვედრაა. შემდეგ კიდევ ერთი თამაში გვაქვს დარჩენილი, ონ გასვლა ზუგდიდში, ასე რომ ზესტაფონში სტადიონი დაისვენებს, სამტრის შესვენება ცხადდება. იმედია, რომ სახელმწიფო პროგრამა ფეხბურთის განვითარებისა ამასობაში ამუშავდება და ამით სარგებელს ნახავს ქართული ფეხბურთი ზოგადად, და გარდა ამისა ასევე იმედს გამოვთქვამთ, რომ ის შეთანხმება, რომელიც მიღწეული იქნა კლუბის ხელმძღვანელობასა და ადგილობრივ მუნიციპალიტეტს შორის ფეხბურთის თანადგომის თაობაზე, კერძოდ ლაპარაკია ინფრასტრუქტურის შენახვაზე ადგილობრივი ხელისუფლების მიერ, ახლობით ეს 300-400,000 ლარის ფარგლებში ჯდება. იმედია, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში ადგილობრივი ხელისუფლება ამას გაითვალისწინებს და ეს საშუალებას მისდევს კლუბის მფლობელებს, რომ მეტი აქცენტი გააკეთონ, ასე ვთქვათ, კლუბის ფეხბურთელებით გუნდის გაძლიერებაზე და მომავალი საფეხბურთო სეზონიდან, ასე ვთქვათ, და არა მეორე წრიდან, ზესტაფონი კიდევ უფრო კარგ ფეხბურთს აჩვენებს. ახლა კი ამ თამაშს დაუბრუნდეთ. ავთო ენდელაძე ურტყამს ჯარიმას კვლავ, არა იმ ადგილიდან, უფრო ცენტრისკენაა ბურთი, აქედან კარში დარტყმა შეუძლია ენდელაძეს, კარგი დარტყმა აქვს. ნახოთ, ეს
მაგათ შეიშულმა მიუთითა ადგილი, საიდანაც უნდა დაარტყოს, ნახოთ რა გამოვა. ავთო ენდელაძე. გამარმენი დაარტყა. არ გამოვიდა, ცუდად დაარტყა. აეჭრა ბურთი ფეხიდან და დარტყმა კარიდან. პოზიცია ეს უკეთესი იყო, თუმცა ენდელაძემ ვერ გამოიყენა შანსი. კიდეშელი მოიგო საერო ბრძოლა, შემდეგ ტატანაშვილი. ლურიძე, ლურიძე და აჯობა მას ცენტრალურმა მწვრთნელმა, შემდეგ ტატანაშვილი. ბერიაშვილი შევიდა საჯარიმოში, დაარტყა, მაგრამ ბურთი ადვილი ნადავლი გახდა ბოიან პავლოვიჩის. ავთოენდელაძის მისამართი გაიგზავნა იქ პეტროსთან პირველი, თუმცა მოიგერია არც თუ ისე კარგად და ბოლოს რა გაგოშიძე მოიგერია ეს ბურთი აუტში. ენდელაძეს მიეცა შანსი ძირითად შემადგენლობაში და აყენეს საგოლე პასი მიითვალა და ძალიან აქტიურიცაა ჩემი აზრით ამ ახალგაზრდა ფეხბურთელს აქვს იმის შანსი რომ იბრძოლოს ძირითადი შემადგენლობისათვის. აქი კონჩეტევას ცდილობდნენ, მაგრამ ვენეფერეირა მითამაშა კარგად, შემდეგ გვალია დაიძა ჭანტურიშვილი და უგვიანა გვალიამ პასი და კიდეშელი გვალია შარიკაძე ენდელაძე. დვალის მისამართით შესანიშნავი გადაცემა მიიღო დვალმა ბურთი საჯარი მომავედანზე, მაგრამ მახარაძემ აი ფეხი დაუცდა, ოდნავ დვალს ვერ შეიმაგრა თავი, თუმცა ბურთის შეტევა გრძელდება. იურიძე თავად დაიძრა, აქეთ ჭანტურიშვილია კარგ პოზიციაში, იურიძე მიიწევს თვითონ, შევიდა საჯარიმოში და დაატოდა ჭანტურიშვილს. ჭანტურიშვილმა დაარტყა, ეს არც დარტყმა იყო, არ ჩატოდება, არ გამოუვიდა ისე როგორც უნდოდა ჭანტურიშვილს და ბოლოს აუტში გავიდა ბურთი. თუ ჩაწოდება იყო, ცოტა დაბალი უნდა ყოფილიყო, დარტყმა რო ყოფილიყო, კარში უნდა წასულიყო. ყოველ შემთხვევაში მწვავე შეტევა იყო აშკარად. უდნავ ჩემის აზრით იურიძემ დაუგვიანა პასი ჭანტურიშვილს და ამას განაპირობა ის, რომ არ გამოვიდა ისე როგორც საჭირო იყო. გაგაშუჩები თამაშა კარგად, თუმცა ბოლოს მას მოხვდა ბურთი და დარტყმა კარიდან. ოცდა მეცამეტე წუთი, ერთით ერთი. სესტაფონი ბატონის დინამო ერთით ერთი და ბრძოლა ბურთისათვის ტატანაშვილი იგებს, შემდეგ რენე ფერეირა. მეკარეს უნდა მისცეს ჯობდა, ალბათ დაეგდო ბოიან პავლოვიჩისათვის და არ დაიკარგებოდა ბურთი. ახლა კი აუტია სუხიაშვილი, უასელი არტომას ჭანტურიშვილმა, შემდეგ გვალია გურიძე, გვალია აქა ჭანტურიშვილია, ოდნავ დაგვიანდა პასი და ახლა უკვე იქ არ მისცეს სადაც იყო, სადაც ელოდა ჭანტურიშვილი. აუტი მახარაძე უტოვებს ბურთს სუხიაშვილს. ტატანაშვილსაც ის ტატანაშვილი ცდილობდა თავით ბურთის მიღებას, არ გამოვიდა. ბოლოს რენე ფერეირა. ხიდეშელი გაგოშიძე ენდელაძე პეტუნაშვილმა აუტში გადააგდო. ვალია აქეთ გრიგალაშვილი აგარ პოზიციაში მიიღო, შეიძლება ერთიანი დიახ გადასცა ჭანტურიშვილს. ჭანტურიშვილმა იურიძე მოძებნა, იურიძემ ასწია საჯარიმოში და ცუდა, ძალიან ცუდა აეჭრა ბურთი ფეხზე და დარტყმა კარიდან. მიხეილ ალავიძე ალავიძემ ტატანაშვილის მისამართით გაგზავნა, იქ მოიგო ფერეირამ, თუმცა ბურთი ჩქუასელს მიუვიდა. შემდეგ ბერიაშვილი, ბერიაშვილი და მის წინ ფერეირა. ერთხელ ეს ბრძოლა დამთავრდა ბერიაშვილის გამარჯვებით და გოლი მოყვა ამას ყველაფერს. ახლა
აჯობარენენ და აქ ჯარიმა ბოიან პავლოვიჩი და ამ ჯარიმას შარიკაძე გაგოშიძე თვალი იტყოს და აწოდებს თვალს მიიღო ჯაბამბურთი შემოგრუნდა იქვე ინგურიძია ალავიძეც იქვია უკაცრავად გვალიაც იქვია შემდეგ ბურთი ჩარიკაძე თედო გრიგალაშვილი შარიკაძე თედო გრიგალაშვილი შარიკაძე დაკარგა ბურთი მომენტის ცენტრში თუმცა დაჯარიმდა და შეტევის საშუალება აღარ მისცა მეტოქეს махарадзе ჩუასელი და მისტინ ფერეირა აუ ხუთხური ამხნევებს ბათუმელი ფანები საკუთარ გუნდს, ამხნევებენ ბათუმელი ფანები საკუთარ გუნდს. რესტაფონი იცავს თავს, ილურიძე დატოვეს წინ. და კუთხური. იკა ჩეიშვილი ჩაერია საქმეში ხელით. პეტუნაშვილი და თედო გრიგალაშვილი. ასე ვთქვათ. ებრძოდნენ ერთმანეთს, აქ ილურიძე, დვალი და ჯაბა დვალი. კარგად გასცა მეტოქეს, შეიძლება ეხლა კიდევ ერთი მეტოქეც მოატყუა, სისტრაფე აღარ იყო უფრო სწორად დაგროვაზე ითამაშა სუხიაშვილმა. კარგად, აი დაში დააჯილდოვეს ესტაპონელებმა ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი და გუნდის კაპიტანი ჯაბა დვალი, რომელმაც ორი მეტოქე ლამაზი ფინტებით ჩამოიტოვა, თუმცა დაზღვევაზე მესამე მითამაშა ზუსტად. აქ კი ხიდეშელმა კიდევ ერთხელ მოუგო ბრძოლა ტატანაშვილს, გაგოშიძე, შარიკაძე, თედო გრიგალაშვილი, ილურიძე. თავად დაიძრა ცენტრისაკენ, დაურუნა შარიკაძეს, შარიკაძე გაგოშიძე ჩართო შეტევაში, შეიძლება ახლა ბურთის დაბრუნება საჯარიმოში. სუდი გადაცემა, ასეთი ბურთი ყოველთვის მეკარის ადვილი ნადავლი ხდება ხოლმე, ძლიერი უნდა იყოს ცენტრში გადაცემა, რომ იქ ჩელსაც გაუჭირდეს მას თამაში და თავდამსხმელისთვის კიდე პიესი რო ადვილია და კარგი ჯარიმა იყო ხელი უბიძგა 214 ნომერი შეხვდა ერთმანეთს და ბერიაშვილთან ბრძოლაში შარიკაძე დაჯარიმდა სუხიაშვილი მახარაძე არა ახლა ურტყამს მახარაძე ჯარიმა კვალია შონია გაცდა ორზე სტაფონის თუმცა შემდეგ შარიკაძე მითამაშა კარგად გვალია ისევ გვალია აბურთით და კლავ დაკარგა და ბოლოს რა აუტი უნდა მოაწოდოს ზესტაფონმა იქ ბევრი ბრძოლის შემდეგ ბურთი დარჩა ზესტაფონელებს აუტიდან მალხას გაგოშიძე მოაწოდეს ეტუნაშვილმა მოიგერია, ისევ აუტია, ისევ გაგოშიძე ატვის, გვალია გაგოშიძე, ჩააბარა შონიას. შემდეგ ილურიძემ მივიდა ბურთზე, იქვია ავთოენდელაძე, ილურიძე დაიძრა თავად, გადააწოდა ჯაბა დვალს, დვალი და იქვე კარგად იცნობა ჭანტურიშვილი, დაუგვიანა ჯაბა პასი ოდნავ და თვითონ წავიდა ცენტრისაკენ. შეიძლება გაკეთება გადაანა იურიკეს გამოიტანეს შემდეგ თედო გრიგალაშვილი შეიძლება გაისწორა შეიძლება გადაცემა არა ჯობდა დაერტყა ეხლა თედოს თვითონ აი აი თამაშგარე იყო სულიად აშკარა საჯმა არ დააფიქსირა რენე ფერეირა წაიქცა არ ყოფილა თამაშის წესის დარღვევა და აი რენე ფერეირას შეცდომის შემდეგ მეორე გოლი გავიდა ზესტაფონელთა კარში დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა ეს გოლი და განსხვავებით
თეიმურაზ გონგაძისაგან დიმიტრი ტატანაშვილმა გოლი არ აღნიშნა, რაც ძალიან მისასალმებელია, ასე ვთქვათ, კარგი საქციელია ფეხბურთელისაგან, რომელიც ამ გუნდში თამაშობდა. სულიად მარტივ სიტუაციაში რენე ფერეირამ დაკარგა ბურთი. არა, სამი თუ ოთხი ზესტაფონელი იყო მის გარშემო, დაიწყო ის ბურთის ფევა, დაკარგა ბოლომშველმა და ამას მოყვა გოლი. 2-1 აგებს ზესტაფონი. ოცდა მეცხრამ მე-40 წუთზე ისევ შეტევა თედო გრიგალაშვილი. ასია გამოიტანეს გოგიტიძე, სუხიაშვილი, ჰიდეშელი, გრიგალაშვილი, ფერეირა, ორი გოლი აჩუქა რენე ფერეირამ დღეს ბათუმის დინამოს პირდაპირ. ენდელაძე, გაგოშიძე, ილურიძე, დვალი, ჭანტორიშვილი, გვალია, სუდი პასი დაიკარგა ბურთი და კონჩეტევა შონია თავად დაიძრა. თედო გრიგალაშვილმა არ მისცა წინ გასულ საშუალება, შემდეგ გოგიტიძე. ტატანაშვილი და ხიდეშელი წაიქცა ტატანაშვილი, თუმცა ამ წაქცევით თითქოს გასცა ხიდეშელს, მაგრამ გიორგი ხიდეშელმა ძალიან კარგად ითამაშა. შემდეგ შარიკაძე დაკარგა მარტივ სიტუაციაში, მანაც ჭკუასელი, ბერიაშვილი, დარტყმა, არა, ხელზე არ მოხვედრია ბურთი თედო გრიგალაშვილს. გაგოშიძე კარგად ითამაშა და გაჩერდა, მერე საჭთხოვდა ჯარიმას. გიგაჩეიშვილმა ჯარიმა არ დააფიქსირა. სუხიაშვილი, თედო გრიგალაშვილი, ჯარიმა, აი აქ დააფიქსირა ჯარიმა გიგაჩეიშვილმა. აი მას იმ ეპიზოდზე დავებიან ახლა ზესტაფონელები, იქ როდესაც გაგოშიძე წინააღმდეგ იყო ზესების დარღვევა, არ გააჩერა თამაში და შარიკაძეს ყვითელი ბარათი. დავას აზრი აღარა აქ ახლა ჯობია, სანამ კიდევ ერთ ყვითელ ბარათს ამოიღებს გოგაკიკაჩეიშვილი, ჯობია გავჩერდეთ. ჯარიმა შონია და გოგიტიძე არიან ბურთან. ძალიან საკითხავთ, ჯარიმა ზესტაფონელთა კარის მიმართულებით 42 წუთია გაითამაშეს, დაარტყა და დავიდა ბურთი, შეცდა ბოიან პავლოვიჩი 3-1. ბოიან პავლოვიჩის შეცდომა 3-1. ესენი სამწუხარო ზესტაფონის ფეხბურთელები ერთმანეთთან კამათზე გადავიდნენ, რაც ძალიან ცუდია. კიდევ კარგი, ახლა მოდის შეშენება და იმედია, რომ გიორგი გუჩაძე დააწყნარებს ფეხბურთელებს, თორემ შეიძლება ესე სულ აიჭრან. აი ახლა კიდევ ერთი შეცდომა, კვლავ შეტევაზეა ბათუმის დინამო. ტატანაშვილი და ხიდეშელი გაცდა თითქოს, მაგრამ წამოეხმარა გვალია, დაიწყო კონჩეტევა ზესტაფონმა, ჭანტურიშვილი, დვალი, ჯარიმდება ჯაბა დვალი.
მე რაც უყურებ თამაშებს, ასეთი ბურთი ბოიან პავლოვიჩ არ გაუშია. რაც ყოველ შემთხვევაში ყველა თამაშზე მაქს ნანახი მეთქი ვერ გეტყვით, მაგრამ რაც ვინახავს თამაშები, კი რა თქმა უნდა ყოფილა ბურთები, რომლის აღება შეიძლებოდა და ვერ აიღო პავლოვიჩმა, მაგრამ აი ესეთი უხეში შეცდომა რაც თამაშობს ამ გუნდში, მე მგონი მას არასდროს დაუშია. შარიკაძე გაგოშიძე ჭანტურიშვილი, ისევ ჭანტურიშვილი არ არის თამაშის წესის დარღვევა, ამბობს იკაჩეიშვილი. შონია ჰიდეშელი აუტი. ფერიაშვილი დააჯარიმა ბერიაშვილი, თუ არ ვშდები თუ დარტყმა კარიდან მისცა. დააჯარიმა ბერიაშვილი, გაითამაშა სწრაფად. თვითონ წამოლდო ფეხი და წაიქცა მერე თვითონვე და დაინახა ეს კაჩეიშვილმა და დააჯარიმა. შემდეგ ჭანტურიშვილის მისამართი გაკეთებული გადაცემა. წაიქცა ჭანტურიშვილი ბურთით. მახარაძია ტატანაშვილი კარგად დაუგდო მკერდით პარტნიორს, თუმცა ბურთის ესტაფონელებს დარჩა. ხიდეშელი პავლოვიჩი. რენე ფერეირა და გიორგი ხიდეშელი. გილურიძე ერთ მეტოქეს გაცდა, მეორეც მოატყუა. ისე გილურიძე გვალია. იქვია ჭანტურიშვილი, აქეთ თედო გრიგალაშვილი ჩაერთო შეტევაში, შეიძლება წასვლა წინ. ასწია საჯარიმოში. შემდეგ ენდელაძე წაიქცა და ბოლოს დარტყმა კარი და აუჩი მოიგერიეს ბურთი გაგოშიძე. Тара. Тара ხედა. А ორი ბურთი იყო მოედანზე. გაგოშიძე ასწია. გამოიტანა მახარაძემი, ხოლო დილურიძე იყო ზესტაფონელთან საჯარიმო მოედანში. შემდეგ ხიდეშელი შეცდა ტატანაშვილს და უგორა ბერიაშვილი და ბოიან პავლოვიჩი. კვალია. გაგოშიძე ენდელაძე ილურიძე თამაშ გარემ მდგომარეობა. ამ გუნდების დაპირისპირება იწყება 2004 წლის 18 სექტემბრიდან. 18 სექტემბერს შეხვდნენ პირველად ბათუმის დინამო და ზესტაფონი ერთმანეთს ბათუმში. ის შეხვედრა მოიგო ბათუმის დინამომ 5-0. მის შემდეგ არც ერთი შეხვედრა, არც თასის, არც ჩემპიონატის ბათუმის დინამოს ზესტაფონისათვის არ მოუგია. და აი დღეს მეორე თამარცხებს ზესტაფონს. დამთავრდა პირველი ტაიმი, შევისვენოთ, შეგიძლიათ ნახოთ საკიბათო მომენტები და 15:05 შემდეგ გავაგრძელოთ რეპორტაჟი. საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი კარს იცავს ბოიან პავლოვიჩი, ნომერი 6 თედო გრიგალაშვილი, ნომერი 2 გიორგი ხიდეშელი, ნომერი 25 რენე ფერეირა, ნომერი 88 მალხაზ გაგოშიძე, ნომერი 14 ლევან შარიკაძე, ნომერი 77 ლაშა გვალია, ნომერი 70 ვახტანგ ჭანტურიშვილი, ნომერი 80 ავთო ენდელაძე, ნომერი 10 გიორგი ილურიძე და ნომერი 11 ჯაბა დვალი. ზესტაფონებთან მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე. უტევენ ახლა ზესტაფონელები საჯარზე. შემდეგ მოგახსენებთ, აი დვალი საკიბათო მდგომარეობა, შეიძლება კარში დარტყმა, ხელზე მოხდა ჩემი საზრით დარტყმა, ვერ დაარტყა შარიკაძემ და
ბორის მახარაძე დაცვის ცენტრში თამაშობს, მარცხენა მცველია ანზორ სუხიაშვილი, ზედა შარაც ჩანსეს, ახლა ჭანტურიშვილი უნდა შარსინან და ილურიძე ჭანტურიძეს გადაატოდა, ჭანტურიშვილი გაცავა, ასია ჭანტურიშვილმა და მეკარე ალავიძე გაუვარდა ბურთი ხელიდან, მაგრამ მეკარის მოედანში მოხდა შეჯახება ჯაბა დვალთან, აქ ის მეკარე ხელშეუხ ჭანტურიშვილია და დვალი ორივე კარგად თამაშა ჭანტურიშვილმა, შემდეგ გადაცემა საჭირო ენდელაძე საჯარიმო მოედნის მისადგომებთან, ასია, შემდეგ ილურიძე და ალავიძე მითამაშა ბრწყინვალედ, იხსნა კარი აშკარა გოლისაგან, თუმცა ზესტამონთა შეტევა გრძელდება, ჭანტურიშვილი ჩართო თედოგრი გალაშვილი, ასია ჭანტურიშვილმა დვალი დარტყმა და აცდა ბურთი ტარსახლა, გადარჩა ბათუმის დინამო აშკარა გოლ ოლანიშნებს იკაჩეიშვილი გაგოშიძე დვალი ცდილობდა შეეცვალა ბურთისთვის მიმართულება, არ გამოუვიდა დარტყმა გარი და ბოლოს ჭუასელი არ იყო თამაშგარე ბერიაშვილი და რენე ფერეირა გაცდა ფერეირას ძალიან ტექნიკურად, შემდეგ გადაცემა და არის 1-0 გოგიტიძემ გახსნა ანგარიში. არა, ეს თეიმურა შონია და ხო ბათუმი და მთელი გუნდით თავს იცავს ზესტაფონი, ყველა ფეხბურთელი ზესტაფონელთა საჯარიმო მოედანზეა და გვალია მის მისადგომებთან. ასიეს დარტყმა ატანაშ, არა ეს პეტუნაშვილმა მოიგო თავი, გიორგი ბერიაშვილი ნახოთ გაითამაშეს ილური გვალია დარტყმა ძალიან ახლო მანძილიდან, ძალიან ცა შეტევა მაინც გრძელდება, დარტყმა და ატანაშვილმა გაუშვა ახლა ანგარიშის გაზდის კარგი შესაძლებლობა. ავთო ენდელაძე ურტყამს ჩარიმას, კარისკენ მოჭრის მარცხენა ფეხით ალბათ და იქ იბრძოლებენ ზესტაფონელები ამ ბურთისათვის. აი ასია დარტყმა, არის შარიკაძე ენდელაძე დვალის მისამართი შესანიშნავი გადაცემა მიიღო დვალმა ბურთი საჯარიმო მოედანზე, მაგრამ მახარაძემ აი ფეხი დაუცდა, ოდნავ დვალს ვერ შეიმაგრა თავი, თუმცა ბურთის შეტევა გრძელდება ილურიძე თავად დაიძრა, აქეთ ჭანტურიშვილია კარგ პოზიციაში, ილურიძე მიიწევს თვითონ, შევიდა საჯარიმოში, გადაატოდა ჭანტურიშვილს, ჭანტურიშვილმა დაარტყა, ეს აქსი რა რენე ფერეირა წაიქცა, არ ყოფილა თამაში წესის დარღვევა და აი რენე ფერეირას შეცდომის შემდეგ მეორე გოლი გავიდა ზესტაფონელთა კარში. დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა ეს გოლი და საკიფათო ჯარიმა ზესტაფონელთა კარის მიმართულებით 42 წუთია გაითამაშეს, დაარტყა და დავიდა ბურთი, შეცდა ბოიან პავლოვიჩი 3-1. საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი კარსიცავს ბოიან პავლოვიჩი, ნომერი 6 თედო გრიგალაშვილი, ნომერი 2 გიორგი ხიდეშელი, ნომერი 25 რენე ფერეირა, ნომერი 88 მალხაზ გაგოშიძე, ნომერი 14 ლევან შარიკაძე, ნომერი 77 ლაშა გვალია, ნომერი 70 ვახტანგ ჭანტურიშვილი, ნომერი 80 ავთო ენდელაძე, ნომერი 10 გიორგი ილურიძე და ნომერი 11 ჯაბა დვალი. ზესტაფონელთა მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე უტევენ ახლა ზესტაფონელები საჯარზე, შემდეგ მოგახსენებთ, აი დვალი საკიფათო მდგომარეობა, შეიძლება კარში დარტყმა, ხელზე მოხდა ჩემი საზრით, დარტყმა ვერ დაარტყა შარიკაძემ და
ბორის მახარაძე დაცვის ცენტრში თამაშობს, მარცხენა მცველია ანზორ სუხიაშვილი, შეიძლება აღარაც შანსეს, ახლა ჭანტურიშვილი უტევს მარცხენამ და შეილურიძე ჭანტურიძეს გადააწოდა, ჭანტურიშვილი უკაცრავად ასია ჭანტურიშვილმა და მეკარე ალავიძე გაუვარდა მურთი ხელიდან, მაგრამ მეკარის მოედანში მოხდა შეჯახება ჯაბა დვალთან, აქ იმ მეკარე ხელ შეუხ ჭანტურიშვილია და დვალი ორივე კარგად თამაშობს, ჭანტურიშვილმა შემდეგ გადაცემა საჭირო ენდელაძე საჯარიმო მოედნის მისადგომებთან, ასწია შემდეგ ილურიძე და ალავიძე მითამაშა ფრინვალეთ იხსნა ახლა კარი აშკარა გოლისაგან, თუმცა ზესტამონთა შეტევა გრძელდება, ჭანტურიშვილი ჩართო თედოგრი გალაშვილი, ასწია ჭანტურიშვილმა დვალი დარტყმა და აცდა ბურთი კარს, ახლა გადარჩა ბათუმის დინამო აშკარა გოლ ყველა ანიშნებს იკაჩეიშვილი გაგოშიძე დვალი ცდილობდა შეეცვალა ბურთისთვის მიმართულება არ გამოვიდა დარტყმა გარი და ბოლოს ჭკუასელი არ იყო თამაშგარე ბერიაშვილი და რენე ფერეირა გაცდა ფერეირას ძალიან ტექნიკურად შემდეგ გადაცემა და არის 1-0 გოგიტიძემ გახსნა ანგარიში არა ეს თეიმურა შონია და ხო ბათუმი და მთელი გუნდით თავს იცავს ესტაფონი ყველა ფეხბურთელი ზესტაფონელთა საჯარიმო მოედანზეა და გვალია მის მისადგომებთან. ასწიეს დარტყმა ატანაშ არა ეს პეტუნაშვილმა მოიგო თავით გიორგი ბერიაშვილი. ნახოთ გაითამაშეს ილური გვალია დარტყა ძალიან ახლო მანძილიდან ძალიან ცა შეტევა მაინც გრძელდება. დარტყმა და ატანაშვილმა გაუშვა ახლა ანგარიშის გაზდის კარგი შესაძლებლობა. ავთო ენდელაძე ურტყამს ჩარიმას, კარისკენ მოჭრის მარცხენა ფეხით ალბათ და იქ იბრძოლებენ ზესტაფონელები ამბურთისათვის. აი ასწია დარტყმა არის! შარიკაძე ენდელაძე დვალის მისამართი შესანიშნავი გადაცემა მიიღო დვალმა ბურთი საჯარიმო მოედანზე, მაგრამ მახარაძემ აი ფეხი დაუცდა, ოდნავ დვალს ვერ შეიმაგრა თავი, თუმცა ბურთი შეტევა გრძელდება ილურიძე თავად დაიძინა, აქეთ ჭანტურიშვილია კარგ პოზიციაში, ილურიძე მიიწევს თვითონ შევიდა საჯარიმოში და დაატოდა ჭანტურიშვილს, ჭანტურიშვილმა დაარტყა ეს აქსი რა რენე ფერეირა წაიქცა, არ ყოფილა თამაშის წესი დარღვევა და აი რენე ფერეირას შეცდომის შემდეგ მეორე გოლი გავიდა ზესტაფონელთა კარში. დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა ეს გოლი და საკიფათო ჯარიმა ზესტაფონელთა კარის მიმართულებით 42 წუთია გაითამაშეს, დაარტყა და გავიდა ბურთი, შეცდა ბოიან პავლოვიჩი 3-1.
შემდეგ არცეთი გუნდის რიგებში არ მომხდარა კაჩეიშვილმა დრემანდელი შეხვედრის არბიტრმა გოგაკი კაჩეიშვილმა ეროვნული კატეგორიის არბიტრმა მისცა ნიშანი მატჩი ბათუმელებმა დაიწყეს და მატჩ შემადგენლობას მოგახსენეთ კასისავს მიხეილ ალავიძე ნომერი 99 ანზორ სუხიაშვილი ნომერი 98 ბორის მახარაძე ნომერი 3 ბადრი ტეტუნაშვილი ნომერი 8 თეიმურა შონია ნომერი 6 გელა გოგიტიძე ნომერი 7 ირაკლი ჩირიკაშვილი ნომერი 17 ბექაჭ კუასელი ნომერი 14 გიორგი ბერიაშვილი ნომერი 31 დიმიტრი ტატანაშვილი და ნომერი 16 ნიკამ გელაძე ბათუმის დინამოს მთავარი მწვრთნელი ლევან ხომერიკი ასე გადასცეს ოქმი ბათუმელმა მწვრთნელებმა საჯებს თუმცა ასეთი განლაგებით არ თამაშობს ბათუმის დინამო ამაზე ცოტა მოგვიანებით რაც შეეხება ზესტაფონს კარსიცავს ბოიან პავლოვიჩი მეექვსე ნომერი მარჯვენა მცველი გახლავთ თედო გრიგალაშვილი დაცვის ცენტრში თედო გრიგალაშვილი მეექვსე ნომერია დაცვის ცენტრში ნომერი 25 რენე ფერეირა და ნომერი 2 გიორგი ხიდეშელი მარცხენა მცველი გახლავთ მალხაზ გაგოშიძე ნომერი 88 ნახევარდაცვაში თამაშობენ ლევან შარიკაძე ნომერი 14 და ლაშა გვალია ნომერი 77 საკნეი ნახევარმცველები მარჯვენა ნახევარმცველი ნომერი 70 ვახტანგ ჭანტურიშვილი მარცხნიდან ავთო ენდელაძე ნომერი 80 თავდამსხმელი ორი თავდამსხმელია გიორგი ილურიძე ნომერი 10 და ჯაბა დვალი ნომერი 11 გუნდის კაპიტანი ჯაბა დვალია ზესტამან და მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე და შეხვედრას გოგაკი კაჩეიშვილი ძის ეროვნული კატეგორიის არბიტრი ქუთაისიდან ასისტენტები ფიფას ასისტენტი დავით ჩიგოგიძე სამტრედიდან და ეროვნული კატეგორიის ასისტენტი გიორგი ელიკაშვილი თბილისიდან სათადარიგო არბიტრი გახლავთ ბორის გულიშუკი ქუთაისიდან და ახლა ბურთით ბათუმელები არიან ჩირიკაშვილი ჯარიმდება მასთან ორთაბრძოლაში გაგოშიძე ტატუნაშვილი ტატუნაშვილი დაარტყამს ჯარიმას მოდის ცენტრი ხიდეშელმა მოიგო კიდევ ერთხელ ბრძოლა ჰაერში ჭკუასელი რენე ფერეირა რომლის ორმა შეცდომამ დღეს ორი გოლი მოიტანა ერთიც პავლოვიჩმა დაუშვა რა სამი ბურთი გავიდა პირველ ნახევარში ზესტაფონთა კარში ანგარიში გახსნეს ბათუმელებმა ფერეირას შეცდომით შონია მისარგებლა და გახსნა ანგარიში შემდეგ იურიძემ თაური დარტყმით საჯარიმოში სტანდარტის შემდეგ გაათანაბრა ანგარიში შემდეგ ისევ ერთი შეცდომა ფერეირასი და ანგარიში გახდა 2-1 და პირველი ნახევრის მიწურს
მარტივი საჯარიმო დარტყმა არც თუ ისე საკიფათო და არც თუ ისე ახლო მანძილიდან ვერ დააკავა ხელში ბოიან პავლოვიჩმა და ანგარიში გახდა 3-1 მესამე ბურთი გოგიტიძემ გაიტანა ზესტაფონელთა კარში. ჩირიკაშვილი გოგიტიძე ჩართო ჭკუასელი მარცხენა ფრთიდან ჭკუასელი გაცდა თედო გრიგალაშვილს და გაექცა ბურთი პირითხა სიკით დარტყმა კარიდან ბოიან პავლოვიჩი შეიტანს ბურთს თამაში. ეს გუნდები ჩემპიონატზე სულ 12 ჯერ შეხვდნენ ერთმანეთს. 4 შეხვედრა მოიგო ზესტაფონმა, 1 შეხვედრა ბათუმის დინამომ, პირველი შეხვედრა იყო ეს, როდესაც პირველად შეხვდნენ გუნდები ერთმანეთს. დანარჩენი შეხვედრები დასრულდა ფრედ, აქედან 5 შეხვედრა ჩემპიონატზე 0-0 დასრულდა, 1-ით ასეთივე ანგარიშით დასრულდა თასზე, თუმცა დღეს ხედავთ რომ უგოლიანი შეხვედრაა, უკვე 4 ბურთია გასული. ბურთების შეფარდება ზესტაფონელთა სასარგებლოა 17-11-თან, თუმცა ეს არაფერს ნიშნავს. აქ ჯარიმაა, ზესტაფონმა უნდა დაარტყა ჯარიმა. ედავებიან კი კაჩეიშვილს, თუმცა დავასაზე არ აქვს. გვალია ურტყამს ჯარიმას. კარიდან საკმაოდ შორია, რაღაც 40 მეტრი მეტი. არა, გვალიამ გადაიფიქრა, დაუთუ ენდელაძეს თუ არ ხდები ეს უფლება. წავიდნენ ცენტრალური მცველები წინ, დარჩა უკან შარიკაძე გაგოშიძე და თავით ბრძოლა, ალბათ ჩააჭრეს ენდელაძე ამბურს. ასტია ხიდეშელი მოიგო, შემდეგ თედო გრიგალაშვილი დაარტყა და აცდა ბურთი მეკარე ალავიძის კარს. კარგი, კარგად ესეთი დამუშავებული კომბინაცია იყო, თუმცა არ გამოვიდა ბოლომდე, მაგრამ ხიფათი იყო. ალავიძე 5 წუთი გავიდა ამასობაში, 3-1 იგებს ბათუმის დინამო. ტატანაშვილი ხიდეშელი, კვლავ ხიდეშელმა მოიგო, ყველა ბრძოლა მოუგო დღეს ტატანაშვილს ხიდეშელმა. აქი თამაშგარე თუ დააფიქსირა გოგი კაჩეიშვილმა, აქაც თამაშგარე იყო. უკვე ბათუმელები აღმოჩნდნენ თამაშგარე მდგომარეობაში. გვალია გაგოშიძე, ენდელაძე გაგოშიძეს უბრუნებდა, მაგრამ ჯარიმა. გაითამაშეს სწრაფად ზესტაფონელებმა. ხიდეშელი თედო გრიგალაშვილის მისამართი გაკეთებული გადაცემა, ჭკუასელი დაეუფლა, შემდეგ ბერიაშვილმა ხელით გაისწორა ბურთი და დაჯარიმდა. რა რესურსი აქვს ზესტაფონს თამაშის გასაძლიერებლად? ნახოთ, გიორგი ფანცულაია, ბექა მიქელთაძე, თორნიკე კაპანაძე, ეს არის შემტევი ფეხბურთელები, ვინც ყავთ სტადარიკში. ზესტაფონს აქ ჭანტურიშვილმა ვერ შეძლო მეტოქის მოტყუება, თუმცა ახალაძემ კუთხურზე მოიგერია და მორი კუთხურს ატყვის ზესტაფონი. იჩქარეს ცოტა, თუმცა გვალია მაინც დაეუფლა ბურთს, შემდეგ ასწია კართან და კიდევ ერთი კუთხური. გვალია ატყვის კუთხურიდან, ასწია, გამოიტანეს შარიკაძე და ვერ დაეუფლა ბურთს. ნუ ვერ დაეუფლა სტრაფად, თორე ისე კი დარჩა ბურთი ზესტაფონს. შემდეგ გაგოშიძე ხიდეშელი, კარგად ითამაშა გიორგი ხიდეშელმა, მაგრამ საბოლოო ჯამში ბათუმელები იგერიებენ ამბურთს აუტში. გაგოშიძე, ილურიძე აუტი, თეტუნაშვილი ტატანაშვილის მისამართით, ბერიაშვილი კარგად გაცდა მეტოქეს, შემდეგ გოგიტიძე, ჭკუასელი, ისევ ბერიაშვილის მისამართით გაკეთებული გადაცემა. მიიღო ბერიაშვილმა ერთად, საუკეთესოა ბერიაშვილი, ასისტენტი მიითვალა ერთი, მეორე გოლი სწორედ მისი გადაცემის შემდეგ გაიტანეს ბათუმელებმა, კერძოდ ტატანაშვილმა.
აგოშიძე, ენდელაძე, კარგი შეტევა შეიძლება გამოვიდა შარიკაძე. ცოტა იჩქარა შარიკაძე. ლურიძეს არ ქონდა სისწრაფი აკრებილი, თუმცა ბურთს მაინც ესტაფონი ფლობს. ენდელაძემ გაგოშიძეს დაუბრუნა. გაგოშიძემ ისევ ენდელაძემ მოძებნა, მის წინ ერთი ფეხბურთელია. ლურიძე აუტი. ენდელაძე. კვალია. ისევ აუტი. ილურიძე. ჯობდა ალბათ პასის გაკეთება სამ ფეხბურთელში მოექცა, დაკარგა, შემდეგ ტატანაშვილი, ჩირიკაშვილი. ძელი პასი წინ აქ რენე ფერეირა მხოლოდ მიიღო ბურთი. კიდეშელი. კვალია. დვალი. თამაშგარი არ არის ჯაბადვალი მეკარესთან პირისპირ და ვერ გამოიყენა შანსი. შეეძლო ახლა ჯაბადვალს ანგარიშის შემცირება სხვაობისა, მაგრამ არ გამოვიდა ეს და კუთხურს გვალია მოაწვდის. იყო შანსი ძალიან კარგი თან, მაგრამ არ გამოვიდა დვალი. იქვე გვალია მიიღო ჯაბადვალი. გვალიამ შემდეგ ხიდეშელი ცდილობდა თავის თამაშს. ჩანტურიშვილი გამოიტანეს კვლავ. ენდელაძე. რენე ფერეირა ვერ მიწდა ბურთს. შემდეგ შარიკაძე, კარგად ითამაშა შარიკაძემ. ფერეირა, შარიკაძე. და პოზიციურ შეტევაზე გადადის ესტაფონი. გვალია. დვალი. შეიძლება აქედან დარტყმა. ოდნავ დააგვიანა. დაარტყა, ჯობდა პასი. შარიკაძე იყო კარგ პოზიციაში. ფერეირა. ედო გრიგალაშვილი. ილურიძე. გვალია. ჩანტორიშვილი და დვალმა აცილა კვლავ. თუმცა იქ თამაშგარე დააფიქსირა საჯმა. თუ არა დარტყმა კარიდან მხოლოდ ორი მომენტი ჰქონდა ჯაბადვალს და სამწუხაროდ ვერც ერთი ვერ გამოიყენა. პირველ ნახევარშიც ჰქონდა ჯაბას ერთი მომენტი, მაშინაც არც და მისი დარტყმული კარს. უპირატესობა, სრული სათამაშო უპირატესობა, თუმცა ჯერჯერობით 3-1 იგებს ბათუმის დინამო, ამასობაში მე-11-ე წუთი მიილია. და ჭკუასელი გაცდა ერთ სესტაფონელს, შემდეგ თედო გრიგალაშვილი, პავლოვიჩი, ძლიერი დარტყმით იგერიებს. კარგად გაითამაშეს. თუმცა ბურთს ხიდეშელი ეუფლება, დვალს აწვდის და დვალი თამაშგარე მდგომარეობაში იყო. სწორია ამ შემთხვევაში მსაჯის გადაწყვეტილება, ნამდვილად თამაშგარე იყო. ნიკამ გელაძე ცენტრალური მცველი ბათუმელთა. გელაძე და მახარაძე არიან ცენტრალური მცველები ბათუმის დინამოსი. აქ ხიდეშელი და ტატანაშვილი მოიგო ისო ხიდეშელმა. შემდეგ თედო გრიგალაშვილი, ენდელაძე, ჯარიმა უბიძგას ურჩი მეტოქემ და დაჯარიმდა. თედო გრიგალაშვილი, ლაშა გვალია, ლევან შარიკაძე, თედო გრიგალაშვილი, ისევ გრიგალაშვილი, ილურიძე, დაკარგა ბურთი და აუტი ზესტაფონმა უნდა მოაწოდოს. კვალია, ილურიძე, კვალია, შარიკაძე, აქეთ უნდა გადმოიტანოს თამაში მარცხნივ, იქ ასეთ ქცევა, აქ გაგოშიძია, გაგოშიძე მიიღო, თუმცა დაასრა ჩირიკაშვილმა, აუჩი გადააგდო, შემდეგ კვალი, დვალი, თავად დაიძრა ჯაბადვალი, სამ ფეხბურთელს შორის მოექცა და დაკარგა ბურთი. თედო გრიგალაშვილი, შარიკაძე, ილურიძე, თედო გრიგალაშვილი, შარიკაძე, გაგოშიძე, ილურიძე, ჩანტორიშვილი გაცდა ერთ მეტოქეს, შემდეგ გვალია, ჩანტორიშვილი საჯარიმო მოედანზე, შემდეგ ჯაბადვალი, გვალია დარტყმა, გამოიტანეს დარტყმა და ჩანტორიშვილი შეეძლო ახლა. არა, ეს ენდელაძე იყო, ენდელაძე შეეძლო ანგარიში
სხვაობის შემცირება კვლავ ვერ გამოიყენეს რეალური შანსი ზესტაფონელებმა. იქ მეკარი ალავიძე ჩეცვდა, არ გამოვიდა ბურთზე და ენდელაძეს უყოდნავ რბილად რომ დაერტყა, ბურთი კარში ჩაეშვებოდა. იქა ჩეიშვილი შენიშვნას აძლევს მიხეილ ალავიძეს დროის გაჭიანურებისათვის. ხოლო სიტყვიერ ჯერჯერობით თუ ასე გაგრძელდა, შემდეგ ყვითელ ბარათსაც აჩვენებს ალბათ. მოედი ცენტრი. ორი ბათუმელი ფეხბურთელი შეეჯახა ერთმანეთს ბურთით გაგოშიძია, შემდეგ ჭანტორიშვილი. დვალი, გვალია. არაზუსტი გადაცემა, თუმცა გრძელდება ბრძოლა. გვალია აგრძელებს ამ ბრძოლას და ჯარიმდება. ლებებზე გითხარით ზესტაფონს, თადარიგში ყავთ მეკარე კუპატაძე, თორნიკე გრიგალაშვილი, გიორგი ფანცულაია, ბექა მიქელთაძე, მირიან რობაქიძე, თორნიკე კაპანაძე და მიხეილ ვაჭარაძე. ბათუმის დინამოს ლევან შოვნაძე, ვაჟა ქორიძე, ამირან აბუსელიძე, ვალერიან თევდორაძე, კარენ მაკარიანი, ბექა ვარშანეძე და ამირან მუჯირი, ვეტერანი, უბერებელი ამირან მუჯირი. აკი ჭანტურიშვილმა მიიღო ბურთი, კარგად გასცა მეტოქეს, ისევ თვითონ დაიძა, შევიდა საჯარიმოში, ასწია გარის გასწვრივ, გამოიტანეს, მაგრამ იქ არავინ ააზეს დაბანელთაგან და კონჩეტევას ცდილობენ. ტატანაშვილი კარგი გადაცემა, თუმცა ისევ შონია. აკი ჯარიმა, შონიამ წააქცია რენე ფერეირა. რენე ფერეირა შარიკაძე, კაგოშიძე, შარიკაძე, ცენტრი თედო გრიგალაშვილი, არა ხიდეშელი. აი ახლა გადააწოდეს თედო გრიგალაშვილს, მაგრამ მას ორი ფეხბურთელი წამოეწია და ბურთი ბოლოს გოიან პავლოვიჩს მიუვიდა. ჭანტორიშვილი თამაშგარეში იყო, ამოვიდა დარტყმის მომენტში თამაშგარედან, ასე ანიშნებს ლაინსმენი. ჩარჩენ იქ ზესტაფონელი ფეხბურთელები, შემტევები შეტევაში და როდესაც ბოიან პავლოვიჩი ბურთს იგერიებდა, მაშინ იყვნენ სწორედ თამაშგარეში. აკი რენე ისევ შეცდა და გადავრჩით კიდევ ერთ გოლს. აჭრილია დღეს ბრაზილიელი, როგორც ჩანს ის უკვე რიოს კარნავალზეა წასული, თავდება ჩემპიონატი და უხარია რომ სახში მიდის, თუ რა არის ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია რომ დღეს ძალიან ბევრი შეცდომით თამაშობს. დვალი ასწია, გამოიტანეს, კარგად თამაშა მახარაძემ, შემდეგ ჭანტორიშვილი თავად დაიძრა. გვალია ცუდი გადაცემა, ძალიან ცუდი, და კონჩეტევა, ტატანაშვილი და ბერიაშვილი. არა ფერეირა ისევ შეცდა, გაუძრა ბურთი ფეხებში, დარტყმა და აცდა კარს. ეს ბურთი არ ვიცი, ალბათ ჩევის მიცემა ადვილია, მაგრამ ისე აჭრილია ფერეირა, ალბათ რობაქიძე რო შემოიყვანოს გეგუჩაძემ ის დროა ცენტრალურ ყველა შეტევა ხიფათია. ფერეირა უშევ შეცდომას, არა და შეტევის გაძლიერებაა საჭირო და არა დაცვის. სამი თეთრიცა აგებს კაპანაძეს და უძახ, არამდენადაც მეხედავ დიაგე გუჩაძემ. თორნიკე კაპანაძე შემოვა ახლა ზესტაფონელთა რიგებში, თავდამსხმელია, დიდი ალბათობით ჯაბადვალ შეცვლის. აკი კარგად ითამაშა დაზგოვაზე გვალიამ, არ მისცა მეტოქე შეტევის საშუალება, თუმცა შეტევა მაინც გრძელდება მარცხენა ფრთიდან. თედო გრიგალაშვილია შესანიშნავი, ჩქუასელ საართვა ბურთი, თავადვე ფლობს ამ ბურთს, გაცდა მეტოქეს, პასი ახლა საჭირო, წააქცია იგი ჩქუასელმა. ამასობაში მეთვრამეტე წუთი მიილია 3-1. ჭანტურიშვილი კარგად თამაშა, ჭანტურიშვილმა თავად დაიძრა. აქეთ ენდელაძია, არა ჭანტურიშვილი ცენტრისკენ წავიდა და კარგა, თუმცა ხიდეშელი დაეუფლა. შარიკაძე
გვალია. აქეთ შარი კაგოშიძე ითხოვს ბურთს, მიიღო. ჩაწოდება საჭირო. ჩაწოდება, მაგრამ პირდაპირ ალავიძეს მიუვიდა ბურთი ხელში. დაარტყა ალავიძემ ძლიერად. კიდეშელმა მერამდენეთ მოიგო ბურთი, პირველი ბურთი და აქ მარტივ სიტუაციაში გვალია არგოს თამაშის წესებს. არანაირი აუცილებლობა ამის არ იყო მოედნის ცენტრში. დაჯარიმდა და ცვლილება ენდელაძე გადის და კაპანაძე შემოდის. ენდელაძე გავიდა, ის ასე ვთქვათ, ფლანგზე გადაინაცვლებს ახლა ილურიძე და დვალი და კაპანაძე შეუწყვილდებიან თავდასხმის ცენტრში ერთმანეთს. ამასობაში ურტყამს შონია, ურტევს, არ გამოვიდა და კონჩეტევა შეიძლება შარიქაძე, აქეთ ჭანტურიშვილია, მიიღო ჭანტურიშვილმა, თავად დაიძრა, მის წინ ჯაბა დვალია, მიიღო ჯაბამ ბურთი, ურტევს მარცხენა ფრთიდან, ასია კართან, გამოიტანეს კაპანაძე აცდა ბურთს, თუმცა შარიქაძეს დაუბრუნა, შემდეგ შარიქაძემ ჩართო შეტევაში გვალია, ეს გაგოშიძია, გაგოშიძემ ჩირიკაშვილს გამოახვედრა ბურთი და კონჩეტევა, ისევ შეცდა ფერეირა. თუმცა ვერ გამოიყენა ეს საჩუქარი ბერიაშვილმა, ჭკუასელი ბერიაშვილი, ლავ გაშეცდა ფერეირა და 4-1. ოთხი-თერთი გახდა ანგარიში. სამი გოლის ავტორი პრინციპში არის რენე ფერეირა. არენა აი ახლა ამხნევებს მას გიორგი ხიდაშელი, მაგრამ ეს ცხადია, რომ ასე დროს ფეხბურთის გამხნევა ჭირდება და მე შეიძლება ზედმეტი მომივიდა, მაგრამ მე უბრალოდ ფაქტის კონსტატირებას ვახდენ. რენე ფერეირა დღეს თავის თავს არ გავს, არ ქვია ამას, საერთოდ ძალიან ბევრ შეცდომას უშვებს სამწუხაროდ. მიიღო ბურთი შარიქაძე, უკაცრავად თოდო გრიგალაშვილი, ფერეირა, ხიდეშელი. კვლავ ხიდეშელი და აუჩი გადააგდო, იმიტომ რომ იქ დაშავდა გოგიტიძე. და ცვლილებას ამზადებს ბათუმის დინამოც. გოგიტიძე გადის, არ ვიცი რამდენად სერიოზულია მისი ტრავმა და მის ნაცვლად მეოცე ნომერით ბექა ვარშანიძე შემოვა ალბათ. აუტი არ მოაწოდეს სწორად ბათუმის დინამომ, თუმცა ბურთს მაინც უბრუნებდნენ ისინი ზესტაფონს, მაგრამ ილურიძე მარჯვენა ფრთაზე, თედო გრიგალაშვილი, ლაშა გვალია, ჯაბა დვალი, ვახტანგ ჭანტურიშვილი თავად დაიძრა, შემდეგ შარიქაძეს გადააწოდა ილურიძე, კაპანაძე საძლევდა, არ გამოვიდა. აქ ფერეირა მიიღო ამჯერად, გვალია
იურიძე. შევიდა თითქოს საჯარიმოში, შემდეგ თედო გრიგალაშვილი იბრძოლა ბოლომდე და დაჯარიმდა. მეკარე მიხეილ ალავიძე შეიტანს ბურთს თამაში. 24 წუთი. 4-1 ბათუმის დინამო ამარცხებს სესტაფონს. მართალი გითხრათ, არ მახსენდება რომელ სეზონში გაუშვა სესტაფონმა ამდენი ბურთი. ყოველთვის გამორჩეული იყო სესტაფონი თავისი კარგად ორგანიზებული დაცვით და სამწუხაროდ ეს სეზონი წელს ჩაგვივარდა, როგორც იტყვიან, თუმცა თავდება ახლა პირველი ეტაპი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შესვენება ცხადდება საქართველოს ჩემპიონატში ერთი ტურის შემდეგ, ბოლო ტურია ზუგდიდში სათამაშო და შემდეგ შესვენება გამოცხადდება. იმედია, ამასობაში ამუშავდება სახელმწიფო პროგრამაც, სესტაფონის მუნიციპალიტეტიც იმ დაპირებებს შეასრულებს, რომელიც გუნდის ხელმძღვანელობასთან აიღო. ლაპარაკია ინფრასტრუქტურის მიხედვაზე და ეს საშუალებას მისდევს კლუბის ხელმძღვანელობას გააძლიეროს გუნდი რესურსი, ასე ვთქვათ, როგორც ჩანს საჭიროა ფეხბურთელებით გაძლიერება. აქ რენე ფერეირა კვლავ ამჯერად ზუსტად დაუბრუნა ბურთი პავლოვიჩს, შემდეგ კაპანაძე იბრძვის მახარაძესთან, თუმცა ბურთით ბათუმელები არიან მაინც. შეცდნენ იურიძე, მაგრამ შონია მითამაშა კარგად. შემდეგ სუხიაშვილი, თედო გრიგალაშვილი, შარიკაძე, ფერეირა. კვალია, შარიკაძე, გაგოშიძე, ჩანტორიშვილი, გაგოშიძე, შარიკაძე, ინორიძე. შევიდა კარგად, თუმცა გადაცემა არ ვარგო და შემდეგ თედო გრიგალაშვილმა იბრძოლა ბოლომდე. გასთა 12-ის თავადვე, ალბათ ჯობდა წაქცეული, ხო? იყო იქ კონტაქტი, მაგრამ თედო ბოლომდე იბრძოლა და ვერ დაეწია ბურთს. დეშელი, შარიკაძე, თედო გრიგალაშვილი, ფერეირა. აქეთ გაგოშიძია კარგ პოზიციაში, სწორედ მას გადააწოდეს. გაგოშიძის წინ ორი ფეხბურთელი აღიმართა. ჩანტორიშვილი, გვალია, შარიკაძე, ილურიძე, შარიკაძე, ილურიძე, კვალია, გაგოშიძე. მოახვედრა ბურთი ცველს, ვერ ჩააწოდა. შემდეგ ჩანტორიშვილი იბრძვის, ხიდეშელი, კვალია, თედო გრიგალაშვილი ითხოვს, არა ცენტრში გააკეთეს გადაცემა, იქ არავინ იყო ცველების გარდა. შემდეგ ტატანაშვილი და ფერეირა. მოიგოთ ფერეირა მესორთა ბრძოლა ბურთით. კვალია გადააწოდა გაგოშიძეს, გაგოშიძე მარცხენა ფრთიდან უტევს. თვალი საჯარიმოშია და დაკარგა. შემდეგ კვალია უნდა დაეუფლოს. მიიღო კვალიამ ეს ბურთი. კაპანაძე, თედო გრიგალაშვილი, გაგოშიძე. მიიღო შარიკაძე, გვალია, შევიდა საჯარიმოში. შემდეგ შარიკაძე, ჩანტორიშვილი და არტყა და
ძელმა ჯერ მეკარემ და შემდეგ ძელმა იხსნა ახლა ბათუმის დინამოს კარი გოლისაგან კუთხური და ცვლილება ორივე გუნდის შემადგენლობაში ილურიძე გადის სტაფონში და შემოდის პანცულაია და ბათუმის დინამოს შემადგენლობაში ჩირიკაშვილი გავა და მის ნაცვლად არა ცვლილება შემდეგ მოხდება კუთხურის შემდეგ ხოლო ნახოთ დარტყმა არის გიორგი ხიდეშელმა გაიტანა აგზელებს რეპორტაჟს ჩაბადვალის მისამართი გაკეთებული გადაცემა თამაშგარე დააფიქსირა ლაინსმენმა ამასობაში 4-2 გახდა ანგარიში და 15 წუთი დარჩა მატჩის დამთავრებამდე ხიდეშელმა მოიგერია ბურთი. აუტი. სუხიაშვილი მოაწყდეს აუტიდან. პეტუნაშვილი, მაკარიანი, რომელიც ამპლუით მცველია, თუმცა ახლა ნახევარდაცვაში გამოიყვანეს. კარენ მაკარიანსაც უთამაშია ზესტაფონში. ჭკუასელი. ბერიაშვილი ვერ გააჩენეს დღეს. ჭკუასელი. ფედო გრიგალაშვილმა ითამაშა კარგად, შემდეგ ფანცულაია. დვალი, აქეთ ჭანდორიშვილი ერთვება კარგად ჩატევაში. მისცა მას ჯაბადვალმა, შემდეგ შუაში ფანცულაია. არა დვალს გადააწოდა და დაიკარგა ბურთი. ჯობდა კაპანაძისთვის პასის გაკეთება, თუმცა პატანაშვილი გაცდა ხიდეშელს. და არასრულ გადაცემა, რომელიც ბექა ვარშანიძემ გააკეთა, აუტი. შარიკაძე. ხიდეშელი. ხიდეშელი დღეს ერთ-ერთი საუკეთესო ზესტაფონალთა რიგებში, იმიტომ არა რომ ბურთი გაიტანა, მიუხედავად ეს გუნდი 4-2-ს რომ აგებს, ცენტრალურ მცველზე თქმა რომ საუკეთესოა ცოტა უცნაურია, მაგრამ ფაქტია რომ აი ახლა გვალიას დარტყმის შემდეგ კუთხურზე მოიგერიეს ბურთი, მცველს მოხვდა, რეკოშეტი იყო და კუთხურია. ძნელია თქვა ცენტრალურ მცველზე საუკეთესოა, მაგრამ ეს ათი ბურთი 4-ეს გავიდა მეორე ცენტრალური მცველისა და მეკარის შეცდომების გამო. ჩანდორიშვილი, შარიკაძე, შეიძლება დარტყმა. დაარტყა. თამაშგარია. თამაშგარეში იყო დარტყმის მომენტში კაპანაძე და ამიტომ სწორად დააფიქსირეს თამაშგარემ.
ხიდეშელი ტატანაშვილი კვლავ ხიდეშელმა მოიგო, შემდეგ კაპანაძე, ფანცულაია, ფასი ალბათ საჭირო, გაგოჩიძე, ჭანტურიშვილი, ხიდეშელი, კვალია, გაგოშიძე და ტეტუნაშვილი და გაექსა ბურთი გაგოშიძეს. თუ გაეტარებინა ალბათ ჯობდა, კუთხურზე გადაიოდა, შეეცადა გაჩერებას, გაექსა და კარიდან დარტყმა მხოლოდ. მაკარიანმა ჩართო შეტევაში ჭკუასელი, მარცხენა მხრიდან უტევს ჭკუასელი, გაიქცა, თამაში წესების დარღვევა არ ყოფილა, ბურთით ლაშაგვალია, ფასია საჭირო, გადააწოდა შარიკაძე, შარიკაძე თავად დაიძრა, ფანცულაია მოძებნა, აქეთ ბრალი იტყოს, გადაცემას თედობრი გალაშვილი ჩაერთო მარცხნიდან, მარცხნიდან უკაცრავად, თუმცა ფასი არ იყო ზუსტი და აუტია მხოლოდ. გიგალაშვილი, შარიკაძე. დვალი. ჭანტურიშვილი, შეიძლება დარტყმა. დარტყმა! და აიბო ალავიძემ. ნუ რეალურზე რეალური მომენტი 11 მეტრიდან ურტყამდა. ჭანტურიშვილი და ვერ შეძლო. ეჯობნა მიხეილ ალავიძისათვის. კუთხური. გვალია აწვის კუთხურიდან. ასწია გამოიტანა ტეტუნაშვილმა და დაჯარიმდა კაპანაძე. მოკლა სივა თორე ტეტუნაშვილი კარგახანს იგორავდა, მაგრამ მიწა ძალიან ცივია და ამიტომ წამოდგა. გვალია შეიძლება იქ ფანცულაია ზე პასის გაკეთება გააკეთა, მაგრამ არაზუსტად. ბევრი უზუსტობა იყო ძალიან. ნუ მიხეილ ალავიძე არ ჩქარობს. ფანცულაია კარგად იბრძოლა და ეუფლა ბურთს. აქეთ ჭანტურიშვილია, დვალმა მიიღო მოედნის ცენტრში, მის წინ ერთი ფეხბურთელია, გადააწოდა ჭანტურიშვილს და ეს წალმა ოდნავ შეუშალა ბურთს, შეანელა ბურთის ცვლილება, არ მიაღწია ბურთმა ჭანტურიშვილამდე, თუმცა ბურთს ისევ ზესტაფონელები ფლობენ. ჭანტურიშვილი, გვალია, გამოიტანა მახარაძემ, შემდეგ ფანცულაია ვერ დაეუფლა ბურთს. ფერიაშვილი და ფერეირა აუტი. ფათუნელთა რიგებში გამორჩეული ფიგურა აშკარად ფერიაშვილი, რომელმაც დღეს სისხლი გაუშლა ზესტაფონელთა მცველებს. ტატანაშვილი, კვლავ ფერიაშვილი, ფერიაშვილი და რენე ფერეირა, ამჯერად აჯობა ფერეირამ. ხიდეშელი, პასი არაზუსტი იყო, ჩაჭრეს შონია ტატანაშვილი, მაკარიანი არაზუსტი გადაცემა, გაგოშიძე მანაც არაზუსტად ითამაშა. აუტი. კვალია. ფანცულაიას მისამართით არასუხიაშვილმა აჯობა, თუმცა ბურთს კაპანაძე დაეუფლა, თავადვე დაიძრა, წაიქცა ბურთი თედოვრი გალაშვილია, იქვია გვალია, თედო გაჩერდა, დვალს გადააწოდა, შემდეგ დვალმა ჭანტურიშვილი მოძებნა, ჭანტურიშვილი საჯარიმოშია, შეიძლება აქედან კარგი პასის გადაცემა,
Tartma, მოიგერია მეკარე ალავიზემ შესანიშნავად დაარნაგვალიამ, შეტევა გრძელდება, თედოგრი გალაშვილი ჩააბრუნა ბურთი კაპანაზე, საკითხო მდგომარეობა არა, ვერ დაემორჩილა ბურთი კაპანაზემ. Tartma კარიდან ალავიზე დაარღამს. ამასობაში 29:19 წუთი დაიწყო. 4-2 ბათუმის დინამო ამარცხებს ზესტაფონს. კიდეშელი. ატანაშვილი. არაფერიარიკო. აქ ბერიაშვილი, მისი ხიდეშელია და აქედან ერთვება მაკარიანი მარცხნიდან, მაგრამ მარჯვნიდან, მაგრამ ვერ დაინახა. მარცხნ გადაიტანა ბურთი, შემდეგ ჭუასელი. ვასე მასია და ბოიან პავლოვიჩი ჭანტურიშვილი. ჭანტურიშვილი და შონია აუტი. კვალია შარიკაძე იკეთებია გადააწოდა გრიგალაშვილს. ისევ შარიკაძე, ახეთ ჭანტურიშვილია მარცხნივ, მიიღო ჭანტურიშვილმა, შემოურბინა გაგოშიძემ. ჭანტურიშვილი თავად დაიძრა, დაარტყა, მოახვედრა მცველს, შემდეგ შარიკაძე, გაგოშიძე. გაგოშიძემ პეტუნაშვილს მოარტყა და კუთხური. კუთხურს გვალია მოაძვის. ასწია გვალიამ, გამოიტანეს. შემდეგ ჭანტურიშვილს მოხვდა ბურთი და კონჩეტევა, არა, კაპანაძე მითამაშა კარგად დაზღვევაზე, ის აღმოჩნდა აქ. შემდეგ ბოიან პავლოვიჩი კაპანაძე, იქ ჩარჩენილია ერთ-ერთი ზესტაფონელი, ეს თუ არსები ჭანტურიშვილი, ამიტომ მისი მისამართთან შეიძლება პასის გაკეთება. კანცულაია მიიღო, თავად დაიძრა ცენტრისაგან, დვალს აძლევდა, არ გამოვიდა, თუმცა ფრონტიდან პროფესტესით არა დაკარგა მაინც. შემდეგ კარგად ითამაშა თედო გრიგალაშვილმა, მაგრამ მარტოა, იქ ვინმე უნდა მიეხმაროს. დაწყდა თედო მეტოქეს და გაექცა ბურთი აუტში. დოგრი გალაშვილმა მოიგო ბრძოლა, დვალი. აი, კარგა ბურთი და კონჩეტევა. ბერიაშვილი. მაკარიანი. ბერიაშვილი. აჯობა გაგოშიძემ. თავად დაიძრა. მისი ორი ფეხბურთელია. პეტუნაშვილმა გაუკრა ბურთზე ფეხი და აუჩი გადააგდო. შემდეგ დვალია. შარიკაძე. ისევ შარიკაძე, ანცულაია, კარგად მიიღო საჯარიმოსთანა და უბრუნა დვალს. შემდეგ გვალია, დარტყმა და კუთხური. მე რამდენი კუთხურია, ისევ გვალია მოაწვის და ცვლილება ხდება ბათუმის დინამოს შემადგენლობაში. ბერიაშვილი გადის, რა თქმა უნდა არ იჩქარებს. ბექა მიქელ პატრიცემ ზადევა ზესტაფონ გარიგებს შემოწევა. ცვლილებას დაჭირდა დაახლოებით 9:15 თუ არა. და მსაჯი დგას და ამას არც სასვენითაც კი არ აჩქარებს სიტუაციას. გავიდა ბერიაშვილი და მის ნაცვლად შემოვიდა ამირან აბუსელიძე. და ზესტაფონელების გააკეთებენ ცვლილებას კუთხურის შემდეგო. ასწიეს, გამოვიდა მეკარე, შეცდა, დარტყმა, გამოიტანეს ცვლილებმა ბურთი. შარიკაძის დარტყმის შემდეგ კვლავ ზესტაფონი უტევს ჭანტურიშვილმა, გამოიტანა თამაში მარცხნივ, არც თუ ისე ზუსტად აუტი და ეხლა შემოვა ბექა მიქელთაძე. ბათუმის დინამოში ცვლილება გიორგი
და შემოვიდა ამიან აღსრულზე. ზესტაფონის შემოგვიდაში თეოდორეში ისნასვა ნაიექსი, რომელიც შემოვიდა დეკანტორთაზე, რომელიც რა. სწორედ მიქელთაძე მიიღო ახლა ბურთის. ედო გრიგალაშვილის ნაცვლად შემოვიდა დაჯარიმდნენ მასთან ორთა ბრძოლაში სწრაფად გაითამაშეს ზესტაფონელებმა შემდეგ შარიკაძე შეიძლება დარტყმა და 10 დაბურთი გარს კუთხურია როგორც ჩანს ნეკარე შეეხო ბოლოს კუთხური გვალია ხელი გვახად დაეცა როგორც ჩანს მიხეილ ალავიძე ყოველ შემთხვევაში ხელს იტკიებს და თუ მეკარია ტრანვირებული, რა თქმა უნდა, არ შეიძლება თამაშის გაგრძელება, სანამ მას აღხმარებას არ აღმოუჩენენ, მანამ თამაში არ გაგრძელდება, მით უმეტეს რომ ბათუმის დინამოს სამივე ცვლილება უკვე გამოყენებული აქვს. მეკარეს ვერ შეცვლიან. მაგრამ ამასობაში თამაშისათვის განკუთვნილი დროც დასასრულს მიუახლოვდა 45 წუთი მიმდინარეობს, 4 თორს იგებს ბათუმის დინამო და კუთხურს აწყის ვალი ასია მოიგერიეს აბუსელიძე აიქცა ბურთით ენეფერეირა შემდეგ შარიკაძე მანაც დაკარგა ბურთი თუმცა ისევ მას მიუვიდა და ბოლოს ძლიერი დარტყმით მოიგერიეს ბათუმელებმა აუტში ენეფერეირა ბოიან პავლოვიჩი Ragošice Qualia Tava Daidra Pantsulaia Qualia Pantsulaia Ara verdaeti ambuts Taik verda vinakhe ramdeni daamatam sajmas amtqarot Kartuli iqave epizodishi da ver shemachni ramdeni tsuti daamata არა აცი აშკარად ნუ სადღაც ალბათ 4 წუთამდე უნდა დაემატებინა წესით ნახოთ დროა მოიწურა ახლა მხოლოდ კომპენსირებული დროა კიდე შევმა მოიგო მაგრამ აუტია ბათუმელთა სასარგებლოდ ატანაშვილი მაკარიანი და ბოლოს აუტია ბუსელიძეს გაექცა აუტი Pereira Sharikadze Mikel Kadze Miro Tauto unda partners ara titon gaagzela shemdeg dvali karga tamasha jaba dvalma Pantsulaia Kapanadze ar aris tamashgaren dgomareoba magram Kapanadzem wer daamushava burti ise rogor sajiro iqo tumsa daeukla titonme daubruna ukan Chanturishvilma dvalia modzebna ვალიამ მიქელთაძე, შემდეგ შარიკაძე. ხიდეშელი. გაგოშიძე. და ცუდი გადაცემა, ამასობაში მაკარიანი და ხიდეშელი შეეძახნენ ერთმანეთს. ორივე დაშავდა, თამაში შეჩერდა. ხიდეშელი მუხლზე იკიდებს ხელს, ეს ის მუხლია, რომელიც მას ტრავმირებული ჰქონდა და ძალიან არასასიამოვნოა, მაგარიანს წელში მოხდა ხიდეშელის მუხლი და ეს კიდევ უფრო არასასიამოვნოა ინტერნეტელისთვის. პაუზა საკმაოდ ნაკლებია, როგორც ჩანს მუხზე დაეცა მაკარიანი ხიდეშელს და თავით აპირებდა თამაშს. ძალიან დაბალზე და შეეჯახა ცუდად გადის ხიდეშელი მოედნიდან გადის მოედნიდან გიორგი ხიდეშელი მაკარიანი კი დაუბრუნდა მოედანს. ხიდეშელმა დატოვა მოედანი, ზესტაფონელები 10 კაცით დაასრულებენ შეხვედრას.
იმედია ტრავმა არ იქნება ხიდაშელისა ისე სერიოზული. აი კაპანაძე არა სველი ამინდორი და ფიშოს გადავარდა მეკარე ალავიძე და ატარა დარტმა კარიდან. სამი წუთი გავიდა მეოთხე მიდის დამატებითი კომპენსირებული დროისა. მოკლედ ბათუმის დინამომ დაამარცხა ზესტაფონი, შეიძლება ასე ითქვას. ფურთები გაიტანეს შონიამ, გოგიტიძემ, პატანაშვილმა, ბერიაშვილმა. ბათუმელთაგან, ზესტაფონელთაგან თავი გამოიჩინეს ხიდეშელმა და იურიძემ. ერთ-ერთი ბოლო შეტევა ზესტაფონელთა, რომლებიც როგორც გითხარით 10 კაცი დამთავრებენ შეხვედრას, აი აქ შეცდა ბეკამიკელთაზე და სწრაფი კონტრიერიში 3-4-ზე უტევენ ახლა ბათუმელები. არა, არ გაატარა ამჯერად ფერეირამ მეტოქე შარიქაძე. კაპანაძე იბრძოლა ბოლომდე, გვალია შარიქაძე, მიკელთაძე, კაპანაძე, გვალია და დამთავრდა მატჩი. რეპორტაჟი ორგანიზებული იყო საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრესსამსახურის მიერ, გესაუბრებოდა თოთარ მაღლაკელიძე, ოპერატორი თემურ გვენიკაძე, სარეჟისორო პულთან შოთა ფერაძე. მადლობთ. საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი კარს იცავს ბოიან პავლოვიჩი, ნომერი 6 თედო გრიგალაშვილი, ნომერი 2 გიორგი ხიდეშელი, ნომერი 25 რენე ფერეირა, ნომერი 88 მალხაზ გაგოშიძე, ნომერი 14 ლევან შარიქაძე, ნომერი 77 ლაშა გვალია, ნომერი 70 ვახტანგ ჭანტურიშვილი, ნომერი 80 ავთო ენდელაძე, ნომერი 10 გიორგი ილურიძე და ნომერი 11 ჯაბა დვალი. ზესტაფონელთა მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე უტევენ ახლა ზესტაფონელები. საჯერზე შემდეგ მოგახსენებთ, აი დვალის საკმაოდ მდგომარეობა შეიძლება კარში დარტყმა, აი ხელზე მოხდა ჩემის აზრით დარტყმა, ვერ დაარტყა შარიქაძემ და ბორის მახარაძე დაცვის ცენტრში თამაშობს. მარცხენა მცველია ანზორ სუხიაშვილი, სულად აშკარად ჩანსეს. აი ახლა ჭანტურიშვილი უტევს მარცხენა და ილურიძე ჭანტურიძეს გადააწოდა, ჭანტურიშვილს უკაცრავად ასია ჭანტურიშვილმა და მეკარე ალავიძე გაუვარდა მურთი ხელიდან, მაგრამ მეკარის მოედანში მოხდა შეჯახება ჯაბა დვალთან, აქ იმ მეკარე ხელშეუხვია ჭანტურიშვილია და დვალი ორივე კარგად თამაშობს ჭანტურიშვილმა. შემდეგ გადაცემაა საჭირო ენდელაძე საჯარიმო მოედნის მისადგომებთან, ასია, შემდეგ ილურიძე და ალავიძე მითამაშა ყინვალეთ იხსნა ახლა კარი აშკარა გოლისაგან, თუმცა ზესტაფონელთა შეტევა გრძელდება. ჭანტურიშვილი ჩართო თედოგრი გალაშვილი, ასია ჭანტურიშვილმა, დვალი დარტყმა და 10-ა ბურთი კარს ახლა გადარჩა ბათუმის დინამო. აშკარა გოლ ყველა ანიშნებს იკაჩეიშვილი, გაგოშიძე, დვალი ცდილობდა შეეცვალა ბურთისთვის მიმართულება, არ გამოუვიდა დარტყმა კარი და ბოლოს ჭკუასელი არ იყო თამაშგარე, ბერიაშვილი და რენე ფერეირა. გაცდა ფერეირას ძალიან ტექნიკურად, შემდეგ გადაცემა და არის 1-0 გოგიტიძემ გახსნა ანგარიში. არა, ეს თეიმურა შონია გახლავთ ბათუმი და მთელი გუნდით თავს იცავს ზესტაფონი. ყველა ფეხბურთელი ზესტაფონელთა საჯარიმო მოედანზეა და გვალია მის მისადგომებთან.
გასწიეს დარტყმა ატანაშ არა ეს პეტუნაშვილმა მოიგო თავი გიორგი ბერიაშვილი ნახოთ გაითამაშეს ილური გვალია დარტყა ძალიან ახლო მანძილიდან ძალიან ცა შეტევა მაინც გრძელდება დარტყმა რა ატანაშვილმა გაუშვა ახლა ანგარიშის გარდის კარგი შესაძლებლობა ავტო ენდელაძე ურთავს ჩარიმას კარისკენ მოჭრის მარცხენა ფეხით ალბათ და იქ იბრძოლებენ ზესტაფონელები ამ ბურთისათვის. აი 100-ია დარტყმა არის. შარიკაძე. ენდელაძე. დვალის მისამართით შესანიშნავი გადაცემა მიიღო დვალმა ბურთის დაჯარი მომავედანზე. მაგრამ მახარაძემ აი ფეხი დაუჩდა ოდნავ დვალს ვერ შეიმაგრა. თავი თუმცა ბურთის შეტევა გრძელდება იურიძე. თავა დაიძრა აქეთ ჭანტურიშვილია კარგ პოზიციაში იურიძე მიიწევს თვითონ შევიდა საჯარიმოში გადაატოდა ჭანტურიშვილს. ჭანტურიშვილმა დაარტყა. ეს აქსი რა. რენა ფერეირა წაიქცა არ ყოფილა თამაში წესის დარღვევა და აი რენა ფერეირას შეცდომის შემდეგ მეორე გოლი გავიდა ზესტაფონელთა კარში. დიმიტრი ტატანაშვილმა გაიტანა ეს გოლი და საკითხათო ჯარიმა ზესტაფონელთა კარის მიმართულებით 52 წუთია გაითამაშეს დაარტყა და დავიდა ბურთი შეცდა ბოიან პავლოვიჩი 3-1 ლები წინ დარჩა უკან შარიკაძე გაგოშიძე და თავით ბრძოლ ალბათ ჩააჭრის ენდელაძე ამბობს ასია ხიდეშელი მოიგო შემდეგ თედოგრი გავაშვილი დაარტყა და აცდა ბურთი მეკარე ალავიძის კარტკა ტატანაშვილი ჩირიკაშვილი და ძელი პასი წინ აქ რენე ფერეირა მხოლოდ მიიღო ბურთი ხიდეშელი კვალია დვალი თამაშგარი არ არის ჯაბადვალი მეკარესთან პირისპირ და ვერ გამოიყენა შანსი. ფერეირა. თედო გრიგალაშვილი. ილურიძე. გვალია. ჭანტურიშვილი და დვალმა აცილა კვალს. თუმცა იქ თამაშგარი დააფიქსირა. თამაში მარცხნივია ხასეთი ქცევა. აქ გაგოშიძია, გაგოშიძე მიიღო. თუმცა დაასრა ჩირიკაშვილმა უჩი გადააგდო შემდეგ გვალი დვალი თავად დაიძრა ჯაბადვალი სამფეხბურთელს შორის მოექცა და დაკარგა ბურთი თედო გრიგალაშვილი შარიკაძე ილურიძე თედო გრიგალაშვილი შარიკაძე გაგოშიძე ილურიძე ჭანტურიშვილი გაცდა ერთ მეტოქეს შემდეგ გვალია ჭანტურიშვილი საჯარიმო მოედანზე შემდეგ ჯაბადვალი გვალია დარტყმა გამოიტანეს დარტყმა და ჭანტურიშვილი შეძლო ახლა დვალი ასია გამოიტანეს კარგად თამაშა მახარაძემ შემდეგ ჭანტურიშვილი თავად დაიძრა გვალია ცუდი გადაცემა ძალიან ცუდი და კონჩეტევა ტატანაშვილი და ბერიაშვილი არა ფერეირა ისევ შეცდა გაუძრა ბურთი ფეხებში დარტყმა და აცდა კარს ეს ბურთი ისევ შეცდა ფერეირა თუმცა ვერ გამოიყენა ეს საჩუქარი ბერიაშვილმა ჭკუასელი ბერიაშვილი ლავ გა შეცდა ფერეირა და 4-1 გვალიამ გვალიამ ეს ბურთი კაპანაზე თედო გრიგალაშვილი გაგოშიძე მიიღო შარიკაძე გვალია შევიდა საჯარიმოში შემდეგ შარიკაძე ჭანტურიშვილი დაარტყა და
ძელმა, ჯერ მეკარემ და შემდეგ ძელმა იხსნა ახლა ბათუმის დინამოს კარი გოლისაგან. არა, ცვლება შემდეგ მოხდება კუთხურის შემდეგ, ხოლო ნახოთ, დარტყმა არის. გიორგი ხიდეშელმა გაიტანა. Шарикадзе. Хидешели. Хидешели დღეს ერთ-ერთი საუკეთესო როლს ეს დაბანალთა რიგებში, იმიტომ არა რომ ბურთი გაიტანა, მიტუმეთეს გუნდი 4-ით 2-ს რომ აგებს, ცენტრალურ მცველზე თქმა რომ საუკეთესოა, ცოტა უცნაურია, მაგრამ ფაქტია რომ აი ახლა გვალიას დარტყმის შემდეგ კუთხურზე ხუთარი კოშეტი იყო და კუთხურია. ძნელია თქვა ცენტრალურ მცველზე საუკეთესოა, მაგრამ ეს ათი ბურთი 4-ეს გავიდა მეორე ცენტრალური მცველისა და მეკარის შეცდომების გამო. ჩანტორიშვილი, შარიკაძე, შეიძლება დარტყმა. დაარტყა. თამაშგარია. ჩანტორიშვილი, შეიძლება დარტყმა. დარტყმა. და აიბო ალავიძემ. ნუ რეალურზე რეალური მომენტი 11 მეტრიდან ურყამდა. გვალია ფანცულაიას მისამართით, არასოხიაშვილმა აჯობა, თუმცა ბურთს კაპანაძე დაეუფლა, თავადვე დაიძრა. წაიქცა ბურთი თედოგრი გალაშვილია, იქვია გვალია. თედო გაჩერდა, თვალს გადააწოდა, შემდეგ თვალმა ჭანტურიშვილი მოძებნა, ჭანტურიშვილი საჯარიმოშია, შეიძლება აქედან კარგი პასის გადაცემა. დარტყმა! მოიგერია მეკარე ალავიძემ, შესანიშნავად და გავიდა ბერიაშვილი და მის ნაცვლად შემოვიდა ამირან აბუსელიძე და ზესტაფონელებს გააკეთებენ ცვლილებას კუთხურის შემდეგო. ასიეს გამოვიდა მეკარე, შეცდა, დარტყმა, გამოიტანეს ცვლილებმა ბურთი. ითამაშეს ზესტაფონელებმა, შემდეგ შარიკაძე, შეიძლება დარტყმა, დარტყმა და 10-ა ბურთი გარს, კუთხურია. როგორც ჩანს მეკარე შეეხო ბოლოს.